მოგესალმებით, დადგა კიდევ ერთი მაზეგ და დადგა ჩვენი ახალი ეპიზოდის ჩაწერის დღეც შესაბამისად და დღევანდელ ეპიზოდში ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს სტუმრად ადამიანი, რომელიც საკმაოდ ახალგაზრდა ასაკში ხელმძღვანელობს სამ უდიდეს ბრენდს საქართველოში, საუბარია Volvo-ზე, Zeekr-ზე და Geely-ის ბრენდის ავტომობილებზე და ამ სამივეს გენერალური დირექტორი მანანა ხინაშვილი უნდა შემოგვერთდეს იქამდე სანამ მანანასთან საუბარს დავიწყებთ ჩემი თანაწამყვანი რა თქმა უნდა გიორგი ბურდულიც უნდა წარმატკინო ძალიან დიდებულად მომსახურები საქართველოს აბა როგორ ხართ მოვიდა კიდევ ერთი მაზეგ როგორც ანამ თქვა და ძალიან გვიხარია რომ ესეთი მაგარი სტუმარი ყავს welcome mancho და დავიწყოთ Ну, მე არ შემიძლია არ დავიწყო იმით თუ როგორი აღფრთოვანებული ვიყავი იმებით, როცა გავიგე რომ მანანა გახდა აი ამ სამი უდიდესი ბრენდის ხელმძღვანელი საქართველოში, ხელმძღვანელი გენერალური დირექტორი. იმიტომ რომ მე მას ვიცნობდი როგორც ჩემს რესპონდენტს, ძირთადად საუბრობდით ხოლმე ეთერში, როდესაც გვისაუბრია ბონდებზე, მწვანე დაფინანსებაზე, ინვესტიციებზე და უცებ ესეთი არაჩვეულებრივი წარმატება იყო რაღაცნაირად იშვიათია ხოლმე რომ ასეთ ახალგაზრდა ასაკში თან ქალი ხდება ესეთი კარგი და დიდი მენეჯერი. შენთვის რა შენ მოდი ამ თემაზე ყარვიდა. და შენთვის რას ნიშნავდა ეს აღიარება არის იმ შრომის რაც აი როგორ აღიქვი შენი ესეთი დაწინაურება მოდი ასე ვთქვა. ხო, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში. ძალიან მიხარია რომ თქვენთან ერთად ვარ, იმიტომ რომ რაც გამოცდილება გქონია ერთად ძალიან პოზიტიური და შესაბამისად რაღაც მგონია რომ ლოგიკური გაგრძელება და მადლობა რომ მომიწვიეთ. რაც შეეხება ამ რაღაც ცვლილებას, ну, პირველ რიგში პირველი შეგრძნება რაც მოდის ამ პოზიციასთან ერთად და ზოგადად ალბათ არის პასუხისმგებლობის ნაწილი და ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მე უკვე სიამოვნებასაც განიჭებს, შესაბამისად ეს რაღაც რო ხედავ რო შედეგი და ასე შემდეგ. რაც შეეხება გადასვლას, ანუ პოზიციიდან პოზიციაზე, ვიტყოდი რომ რაღაც დონეზე ბუნებრივიც იყო, გამომდინარე იქიდან რომ ძალიან ახლო იყო ეს მიმართულება ჩვენთან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ ჰოლდინგის შემადგენელი არის, თეკეტა ჰოლდინგის შემადგენელი არის ეს სამივე ბრენდი. ძირითადად ყოველდღიური შეხება მქონდა წინა პოზიციაზე ჩვენს ბრენდებთან, მათ საქმიანობასთან, ყოველდღიურ საოპერაციო საქმიანობასთან, იმიტომ რომ ინვესტორებთან ურთიერთობა ზუსტად მაგას მოიცავს, რომ შეძლო და ამ კონკრეტული მიმართულებების იქნება ბრენდების თუ ნებისმიერი ჩაშლის კომუნიკაცია გააკეთა შედეგებისა შენს დაკავშირებულ სტეიქჰოლდერებთან. ეხლა რაც განსხვავება არის, რომ ამ შედეგების ნაწილი ვარ მე. ანუ ეს პასუხისმგებლობა თუ რა შედეგების კომუნიკაცია მოხდება. ანუ აქ შედეგებზე პასუხს თუ ვთხოვდი, ახლა შენ თვითონ უნდა მიაღწიო შედეგებს. ამ შედეგებს თუ ვაკომუნიკაციებდი, დღეს უკვე ამ შედეგებზე პასუხისმგებელი ადამიანი ვარ, მე რაც ძალიან დიდი. რთული კითხვა, იმიტომ რომ იმ პოზიციაზე დაახლოებით 4 წელი გავატარე და რაც შენახსენეთ ძალიან სასიამოვნო და მნიშვნელოვანი პროექტები იყო პირადად ჩემთვის და ალბათ ვიტყვი ობიექტურად კომპანიისთვისაც და ალბათ ეგ ნაწილი ძალიან საამაყოა, თუმცა ცვლილებები ყოველთვის საჭიროა, მით უმეტეს როდესაც ეს ცვლილებები პოზიტიურია. ბუნებრივია ძალიან მიხარია რომ დღეს ამ სამ ბრენდს წარმოვადგენ. საერთაშორისო ბრენდებთან ურთიერთობის გამოცდილება. ძალიან საინტერესოა. მე მქონია, ბევრ რესპონდენტთან მქონია ამაზე საუბარი და როგორი გამოცდილებაა ზოგადად ესეთ ბრენდებთან და განსაკუთრებით ავტოინდუსტრიაში. ხო. ურთიერთობა, როგორი სტანდარტები აქვთ საქართველოსთან მიმართებაში, როგორ ხდება ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. საერთაშორისო ბრენდებზე სანამ მივალთ, ალბათ პირველი უნდა ვთქვათ საერთაშორისო კომპანიები და არა მხოლოდ ვთქვათ Volvo, Zeekr და Geely ჩამოვიფარგლოთ და ვისაუბროთ იმაზე თუ რა დამოკიდებულება არის რეგიონისადმი და ვთქვათ რომ პირველ რიგში ეს არის ძალიან პოზიტიური დამოკიდებულება, ხედავენ პოტენციალს ზრდის, ეკონომიკური ზრდის, როგორც ვთქვათ მაჩვენებლებში, ასევე სამომავლო ხედვაც დაახლოებით უკავშირდება მხოლოდ პოზიტივს.
გამომდინარე იქიდან, რომ ალბათ მაინც განვითარებადი ეტაპები არის, ანუ ახლა იდგავს ფეხს გარკვეული მიმართულებები, შესაბამისად დიდი პოტენციალი არის საქართველოში, თუნდაც ინვესტირების ნაწილში, რომ ისევ იმ გადმოსახედიდან შევეხოთ. იქნება ეს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მხრიდან დაინტერესება, რომელიც ფაქტია, რომ შედეგებშიც ძალიან ადეკვატურად ისახება ხოლმე კომპანიებისადმი ინდობაში და რაც შეეხება უკვე ბრენდებს. მაგალითად Volvo-s ნაწილში, სადაც თითქმის ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს ჩვენს წარმომადგენლობასთან, ასევე ვიტყოდი, რომ საკმაოდ პოზიტიურია. აქვე დავძენ, რომ ჩვენ მხარეს, ანუ ჩვენი კომპანია საქართველოს, სომხეთსა და აზერბაიჯანში წარმოადგენს Volvo-s, შესაბამისად საქართველოს ფაქტორი, რადგან ჩვენ ვართ იმპორტიორები და შემდგომ უკვე სადილერო არის აზერბაიჯანსა და სომხეთში, მნიშვნელოვანი ხიდი არის რეგიონთან ურთიერთობისათვის. როგორ იცვლება ქართველი მომხმარე? არა მხოლოდ ქართველი, ზოგადად რეგიონზე, რადგან ვლაპარაკობთ, რეგიონში ავტომობილის მომხმარებლების გემოვნება, არ ვიცი, ან რამდენად მიყვება პროგრესს საერთოდ რა სამჩნევი, როგორი თუ ვისაუბრებთ მომხმარებელზე და შევქმნით სურათს, როგორი მომხმარებელია ქართველი მომხმარებელი ავტომობილის შემთხვევაში, რა არის რაც გამოარჩევს განსაკუთრებით? რეგიონზე ვთქვათ და მე ჩავშალოთ ალბათ რა ჯამურად ხედვა ისევ საერთაშორისო ბრენდებიდან გამომდინარე რომ ვთქვათ Volvo არის მოწინავე და ზოგადად სამომავლო ხედვაც უკავშირდება ელექტრიფიკაციას და ძალიან აქტიურად აწვევიან ელექტროავტომობილების თითოეულ რეგიონში წარმატებას და სამომავლო გეგმებიც სწორედ ამას უკავშირდება. ზიკრის ნაწილში სრულად ელექტროავტომობილებზე ვსაუბრობთ და ვიტყვი რომ საქართველოში ძალიან წარმატებულად ვოპერირებთ იმის მიუხედავად რომ შეიძლება ვთქვათ რომ დღეის მდგომარეობით ინფრასტრუქტურული განვითარება ისე სწრაფად ვერ მიყვება როგორც ვთქვათ იმპორტი. სწორედ დამტენებზე არის საუბარი, რადგან საჯარო სივრცეებში ახლა იკიდებს ხომ ფეხს ანუ ბოლო 2-3-4 წელია როცა ვხედავთ რომ ვითარდება ეს და შესაბამისად ადაპტირებაც საჭირო არის. და მიყვარს ხოლმე ამ ფრაზის გამოყენება, რომ ელექტროავტომობილი ზოგადად არის chicken on egg და ელექტროდამტენიც და ელექტროავტომობილიც. ერთი თუ არის, მეორე არ არის, მეორე არ არის, შესაბამისად ანუ საუბარი შეუძლებელი არის. ჩვენ მეგონი მაგეთ დამზევართ, დამტენები არ არის თუ ელექტრომობილები, მე ვერ გავერკვია, იმიტომ რომ ერთი მხარე ერთ ძახის, მეორე მხარე მეორეს. ანუ ვინც დამტენებს აკეთებს, ამას ელექტრომობილები არ არის, ვინც ელექტრომობილებს ხედის ამას. მე ვგეგმავდი ელექტრომობილის შეძენას და რაღაცნაირად იმ მომენტში შევჩერდი, იმიტომ რომ ზოგიერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ ხამის 4 საათზე ვდგებიო და მივდივარო სადღაც შევაერთებ დასატენათო მე მაღვიძარას ვაყენებო რომ მივიდე წამოვიყო რაღაცა სიგიჟე და მეთქი არა სახშიც აქვს ჩვეულებრივ არა ხო ეხლა ვისაც არ აქვს სახში რა მაგის საშუალება მაღალ სართულზე ცხოვრობს არ აქვს მაგალითად ავტოფარეხი ან რაღაცა ცოტა ძნელია აი მე აქ რომ მოვდიოდი არ ვიცი შეიძლება ეხლა მითხრა AI-ს არა AI-ისთვის არ მიკითხავს AI-ისთვის ნამდვილად არ მიკითხავს თემა დღეს ეგ არ გვაქვს მაგრამ ეგეც გვაქვს. ეგეც გვაქვს, ხო, მაგრამ არ მიკითხავს სხვათა შორის დღეს. საინტერესო. დაშორდით? დავშორდით, ხო რა და ცოტა ის გვაქვს. რა ცოტა ხანი არ ველაპარაკებ, დავბლოკი. კაი, აქ რომ მოვდიოდი, მე ესეთი კითხვა გამიჩნდა, რომ მაგალითად ეს ეპიზოდი რო ჩაგვეწერა, თქვა 50 წლის მერე, 100 წლის მერე მაინტერესებს როგორი მანქანით მოხვიდოდი აქ შენი აზრით. ეს რა მანქანით მოვიდა, იცი? რა მანქანით მოხვდა? Zikr 7X, რომელიც არის სრულად ელექტროავტომობილი. და როგორ ტენი? ხო, ანუ მომავალში, ხო. მომავალში როგორ წარმოგიდგენია ეს განვითარება, იმიტომ რომ ეხა უფრო ახლო შეხება გაქვს ამ ყველაფერთან და ჩვენ შეიძლება შორიდან ვაკვირდებოდეთ მოვლენებს და ასე შემდეგ, მაგრამ აი 50 წლის მერე ან 100 წლის მერე როგორი იქნება ავტომანქანა თუ იქნება საერთოდ? აუცილებლად იქნება. და ანუ ამ გზას გავაგრძელებ რა წეღარასაც ყვებოდით ზუსტად რომ რეგიონი როგორ ვითარდება და ზოგადად მსოფლიო როგორ ვითარდება ამ მიმართულებით და რატომ
საუბრობთ ელექტროავტომობილებზე. გარდა იმისა, რომ ვთქვათ, დღეს ბრენდების დღის წესრიგი არის ეს, რომ მწვანე ტრანსპორტი, ეკოტრანსპორტი, გადამუშავება და რაღაცა ძალიან გააქტიურდა ბოლოხანებში ყველა. მე მგონია, რომ ელექტროავტომობილები არ არის რევოლუციური, არამედ არის ევოლუციური, რაც მინიშნავს იმას, რომ როდესაც ჩვენ ცხენებიდან და ეტლებიდან და ურმებიდან გადავსხედით შიგაწვის ძრავიან ავტომობილებზე, ეს ეტაპი და ეს გარდამტეხი ეტაპი არის ახლა, როდესაც ჩვენ ნელ-ნელა გადავალთ და ელექტროავტომობილი არ იქნება რაღაც გასაკვირი, რომ უი დღეს Zikr 7X-ით მოვედი, X-ით მოვედი თუ Volvo X90-ით, არამედ იქნება სწორედ ეს ეტაპი, რომ ყველა ოჯახში ჩვეულებრივ მოხდება როგორც დამტენის, როგორც აი მაგალითად ტელეფონს ვტენით და ჩვეულებრივი არის, რომ software-ს updates ვაკეთებთ და შემდეგ აუცილებლად იმ ადამიანების რიგებში ხარ, რომლებსაც სჯერათ, რომ მომავალში შიგაწვის ძრავიანი ტრანსპორტი აღარ იქნება. კი. საერთოდ. საერთოდ ძალიან რთულია ინდუსტრიულ ტრანსპორტს თუ შევეხებით და არ ვისაუბრებთ ხოლმე სამოქალაქო საყოფაცხოვრებო არ ვიცი რა ქვია მათ ჩვეულებრივ ავტომობილებს უბრალოდ სუბუქი ხო არ ვიცი ხო ანუ მგონია რომ მომავალი არის ელექტროავტომობილების გამომდინარე ბევრი ფაქტორისა რომელიც დავასახელეთ რა როდესაც უკვე გადალახული იქნება ის ბარიერები რაზეც თქვათ თუნდაც ადაპტაციის საჭიროება მომხმარებლის დამოკიდებულება რომელიც დღეს შეიძლება ყველაზე დიდი ფაქტორი იყოს თქვათ რატომ არ ხდება ადაპტაცია მომხმარებელსაც რო გკითხე რა მე მაქვს ესეთი აღქმა არ ვიცი რამდენად სწორი რა საქართველოში განსაკუთრებით უყვართ საწვავზე მომუშავე ტრანსპორტი ადამიანებს, იმიტომ რომ ხშირად არის სტატუსთან დაკავშირებული ავტომობილი ქართველი ადამიანისთვის და შესაბამისად რაც სტატუსთან არის დაკავშირებული, ან Range Rover-ი უნდა იყოს, ან რაღაცა ისეთი სტატუსური მანქანა, რომელიც შიგაწვის ნუ მოდი შევთანხმდეთ, რომ ჯერჯერობით Tesla-მ თლად ისეთი სტატუსური მანქანა არ არის, როგორც შიგაწვის ძრავიანი რაღაც ბრენდები, ახლა რო არ გავუწიოთ რეკლამა, მაინც კონკურენტებს. ნუ ესე აღიქმება, ესე მგონია, ჩემთვის კი არა ზოგადად რა. არ ვიცი რაღაცა Maybach-ი და რაღაც აი ისეთი რაღაც მანქანების ყოლა უყვართ რა საქართველოში რომლებიც მათ რაღაც არ ვიცი რას მატებს რა მოკლედ ბრენდის თვალსაზრისით შესაბამისად რამდენ ეგ დამოკიდებულება რო ახსენე ეგეც არის მაგის პრობლემის ნაწილი ან სწორად ხდები თუ ობერცის კი ზუსტად მაგას მნიშვნელოვანია მაგნაციაში გამოცდილება არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი როდესაც ვსაუბრობთ რა უშლის ხელს ან პირიქით რა ახალისებს რომ ადამიანმა დაფიქრდეს. ჯერჯერობით მიდგომა არის ეს რომ კითხვები უფრო მეტი არის ვიდრე პასუხები შესაბამისად და ანუ იმდენად როგორ თქვა რთული ადაპტაციას როდესაც ვეძახით ელექტროავტომობილს საქართველოს ვსაუბრობ რა რეგიონში რადიკალურად განსხვავებული სიტუაცია მაგალითად აზერბაიჯანში ძალიან აქტიურად ხდება ელექტროავტომობილების მოხმარება. მაგას რო თქვა აზერბაიჯანი მომხმარებელი უფრო ადვილად ადაპტირდება ელექტრომობილებთან ვიდრე ქართველი. ზუსტად. ან ნავთობი იქ უფრო იაფია. და საქართველოში მაგალითად რაზეც ვსაუბრობთ ახლა არის და ჩვენი ალბათ პირველი ამოსავალიც ეგ იქნება რომ ეს გამოცდილება შევქმნათ და იმ კითხვებზე აქტიურად გავცეთ პასუხი პლუს ინფრასტრუქტურა რაზეც წეგონ ვსაუბრობდით და გემახსოვრება ალბათ მწვანე ბონდები რომელიც გავაკეთეთ და სადაც ელექტროდამტენების ჩვენი ხარჯით და სრულად უფასოდ საქართველოს მასშტაბით დაყენებაზე ავიღეთ პასუხისმგებლობა ესეც უწყობს და შემდგომი ნაბიჯი არის სწორედ ამ მიმართულებით რომ გავამარტივოთ მომხმარებლის ზოგადად ქცევა. ამას ემატება რომ ვითარდება თვითონ ელექტროავტომობილებიც, მაგალითად თუ ვსაუბრობდით რომ 2 წლის წინ და 3 წლის წინ რამდენს გადის კითხვა, ყველაზე აქტიური კითხვა რა არის და აქტუალური, რამდენს გამატარებს ერთი დატვირთვით და რამდენად რეალურია ეს 200 კილომეტრს, 150 კილომეტრს, დღეს უკვე ვსაუბრობთ 600 კილომეტრს, 700 კილომეტრს, რომელიც ბუნებრივია მომავალ 50 წლის და შემდგომ პერიოდშიც გაიზრდება და უფრო მეტი გავლადობა და მაგრამ მე ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა ელექტრომობილებზე მაინც ის მგონია რა რამდენ ხანს გააძლევს მისი ბატარეის გათვალისწინებით ანუ ექსპლუატაციის ვადა ჩემი აზრით ყველაზე აქტუალური კითხვა ბატარეის იმიტომ რომ შიგაწვის ძრავის ავტომობილების შემთხვევაში ხო
რაღაცა გამოცდილება არის რა დაგროვებული მაგალითად რომ აი კონკრეტული წლის Mercedes-ი იმხელა იმდენი ხანი ძლებს რომ არაფერი არ ხო არის რაღაც ეგეთ გავრცელებული. ხო, ზოგს 200.000 აქვს, ზოგს 9 მილიონი და მის შემთხვევაში ჯერ არ არის რა ეგ გამოცდილება რომ აი რამდენ ხანში გადაიწევა ბატარეა, როგორ შეიძლება თუ არა, ჩანაცვლებადია თუ არა, მე მგონი ეგეთი ტექნიკური ჯერჯერობით მე მგონი ძვირია ჩანაცვლება, ხო? თუმცა საჭიროება როგორც ესე აქტუალურობა არ დგას რა, ვერ ხედავთ მაგალითად ჩვენს ასევე მომხმარებლებში ვინმესთვის რომ მსგავსი საჭიროება დამდგარიყავს, მარტივად რო რომ ბატარეები შეიცვალა. ხო, როგორც ადგილობრივ არამედ გლობალურად საუბრობ რა. შესაბამისად რაღაცა ეგეც კითხვებია, რომელიც ჩვენთვისაც ძალიან საინტერესოა, რაზე უნდა გავცეთ პასუხი, რომ ეს ყველაფერი სწორად იყოს აღქმული. სტერეოტიპულად, რომ ელექტრომობილების ჩანაცვლება, შეცვლა ბევრად უფრო ჩქარა მოგიწევს ადამიანს, ვიდრე შიგაწვის სწრაფის ავტომობილებს. რატომღაც აი ეგეთი ის მიკრა თავში ეს ჩამოყალიბებული შენ რა? არ ვიცი, გააჩნია რა, მაგრამ რო დაუბრუნდეთ იმ კულტურის ნაწილს, ძალიან საინტერესო კითხვა დასვი რა კულტურის მხრივ და ასევე რომ ამბობდი, გამოცდილება არის მნიშვნელოვანია. ეს გამოცდილება პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რა განსხვავება არის ელექტრომობილის მფლობელის გამოცდილებას და ჩვეულებრივი რაღაცა ბენზინზე ან დიზელზე მომუშავე ძრავის მანქანის მფლობელის გამოცდილებას შორის. გარდა იმისა, რომ თქვათ უნდა დატენოს და ინფრასტრუქტურა არ არის და ასე შემდეგ, კიდევ უფრო დეტალებში მაინტერესებს რომ ჩავიდეთ. რა განსხვავება შეიძლება იყოს დღეს და მომავალში როგორ ველოდოთ აი ევოლუციას რო ამბობდით, რა ხდება ამ ევოლუციაში მომავალში. იმიტომ რომ მიხდი ალბათ სადმე ვდივარ ვიფრენდ თუ არ ვიფრენდ რა მანქანებით. ხო, კარგი კითხვა. მარსზე გავფრინდები მაგარი. ხაშური მარსი იქნება რეისი ჩვეულებრივ. ყოველდღიურად? კი, ყოველდღიური. ჩემ გამოცდილებას მოვყვები მაგნეწილში და რატოს ვეძახი რომ გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანია თქვა ალბათ პირველ რიგში ისევ პირადი გამოცდილებებიდან სუბიექტური ხედვებიდან მოდის რეალურად რა მეც არასდროს ამიტარები ელექტრომობილი მანამ სანამ ამ სამყაროში და ამ ოჯახში არ აღმოჩნდი და მანამდე მქონდა გამოცდილება რომ უბრალოდ დავქოქე და ვერ მივხვდი როგორ დაიქოქა იმდენად უხმო იყო როცა ჩემი პირადი ავტომობილი რო დაქოქავ შესაბამისად გესაუბრება ესე ვთქვათ და ალბათ შეიძლება წეღან რომ მომხმარებელი რომელიც უფრო უსვავს ხას თავის სტატუსს და ასე შემდეგ ზუსტად იმ 5-დან 0-იანი ძრავის ხმით არის მოხიბლული ვიდრე იმით რომ ჩუმად და ესე დადის და დასაირნავს ხო და ჩემი გამოცდილებაც ზუსტად ეგეთი იყო რა რომ როცა გადავჯექი და კერდა იქოქა ჩაირთო არის ამ შემთხვევაში ვერ მივხვდი რომ ჩაირთო მაგრამ რეალურად როცა ეჩვევი ხვდები რა განსხვავებები არის მან ხვდები რომ მაგიტომაც ვფიქრობ რომ ეგ არის ევოლუციის ნაწილი ზუსტად და არა პირიქით რაღაცა ხო რეალურად ეს ელექტრომობილი ამ ავტომობილი კი არის მოწყობილობა ანუ გაჯეტია რა მე ეგრე ავიქო აი ჩემი კითხვის გაგრძელება ეგ არის ზუსტად რა ამას წინათ ილონ მასკს უსმენდი რაღაცაზე და თქვა რომ ელექტრომობილები არ არის ანუ თანამედროვე ელექტრომობილები არ არის მანქანები ეს არის რობოტები ხო გაჯეტი ანუ აი ტესლაში როცა ხარ გაჯეტია იქ კამერა აყენია რაღაცა გაკონტროლებს იქ იმასთან ხარ დაკავშირებული ამასთან ხარ ყველა აი ჩემ მანქანაში დაყენია ყველაფერი ხო მაგრამ ანუ ეს ხო მანქანის ნაწილი არ არის ხვდები თვითონ უმეტესწილად რა ეს რაღაცა სისტემა ხო აი თავისით უცებ გადადის გადმოდის ავტონომიური რობოტიაო რა ესე ამბობს და როგორც ანუ რაღაცა ისეთ მოწყობილობად როგორც შენახსენა ვერ აღიქვა რომელიც უნდა დაქოქო და მართო რა მას აქვს უფრო აქეთაც გმართავს რაღაც ძალსაზრისით ძალიან ჭკვიანია ერთი რომ ხვდები რომ მიენდო შეგიძლია ის სისტემები რომელიც გამოდის და ზუსტად ეს სისტემური არის თქვათ იქნება ეს ლაიდარი რომელიც აკონტროლებს შენ სანამ დაინახავ რამეს 500 და 1 კილომეტრით წინ 500 მეტრით და 1 კილომეტრით წინ რომ რამე საფრთხე თუ არის გაფრთხილებს და შენამდე იღებს ამ გადაწყვეტილებას მაგალითად Volvo-ს აქვს ეს სისტემა რომელსაც აქტიურად იყენებს ლაიდარი ქვია რომელიც წინ თუ ქვეითის გადმორბენის საშიშროებას ხედავს გეხმარება დამოხრუჭებაში ისე რომ შეიძლება შენ
შენ საერთოდ ვერ მიხვდე. თვითონ ამოხრუჭავს. ეს არის ზუსტად ის სისტემები, რაზეც ვსაუბრობთ. მეორე არის რომ როცა ყიდულობ ავტომობილს განახლებას ელოდები, მაგალითად, როცა არ არის თქვა ელექტრომობილი, არ ელოდები, იყიდე ის რაც არის, ხო? მაქსიმუმ შეგიძლია iOS-ის ჩამოტვირთვასავით. ზუსტად და რა განსხვავება? ზუსტად და ეგ არის უკვე ჩვენი ყოველდღიურობა, რომ დღეს მაგალითად სერვისში ყავს ავტომობილი, რომელსაც უაპდეითებთ 2-დან 0-ით iOS მაგალითად გაზაგებია ინტრო ვთქვათ და შესაბამისად ის განახლებები რომლებიც ცოტა განახლებებია ხოლმე თუ ემატება რამე საკმაოდ მსუყე განახლებები არის ხოლმე მაგალითად ფარების დამატებითი ფუნქციონალი და ასე შემდეგ და ამ კუთხით ზუსტად სწორი შეფასებაა და დავეთანხმები რომ დღეს რომ ყიდულობ X ავტომობილს არ ნიშნავს იმას, რომ ხვალ ისევ იგივე ავტომობილს მართავ ელექტროს შემთხვევაში. შეიძლება აღმოჩნდეს, რომ სულ სხვა დამატებითი განახლებები მოდის და მოდის. კი, ანუ ჩემი გამოცდილება ესეთია, ელექტრომობილი არ მყავს, ჰიბრიდი მყავს, მაგრამ ბათუმიდან შეკვეთილში რამდენიმე დღის წინ თვითონ ჩამიყვანა ჩემი ჩართულობის გარეშე. წარმოიდგინე ელექტრო რო ყოფილიყო რას. ხო, ანუ განსხვავება არ არის ტექნოლოგიას შორის დიდწილად, მაგრამ რასაც ამბობდი, ეგ არის რა ეხლა ჩემ შემთხვევაში აპდეითები ესე თავისით არ მოდის ინტერნეტიდან, მაგრამ ცენტრში შეიძლება მიიყვანო რაღაცის აპდეითი ჩამოტვირთო ესე ვთქვათ, მაგრამ ძალიან საინტერესოა თვითონ გამოცდილება. რა მოყვება ამ ყველაფერს რა, ანუ შეიძლება რომ მაგალითად მანქანაში იმეცადი ნომერი ავტონომიურად რო წაგიყვანს, წამოგიყვანს, შეიძლება იმუშაო, შეხვედრაზე შეხვიდე, ხო შეიძლება დაიძინო და რომ მივალთ გამაღვიძე და რაღაცეები და უბარო მანქანას, არ ვიცი რა. მე მინდა ეგეთი მანქანა, რომელიც თვითონ მატარებს, მე იმდენად არ მომწონს საჭესთან ჯდომა, რომ სიამოვნებით ვიждდებოდი მანქანაში, რომელიც თავისით დადის. არ ჩემი დღის ყველაზე საყვარელი ნაწილი საჭესთან ჯდომა, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. ანუ ისეთი საქმიანობით ხარ დაკავებული და ისეთი ბრენდების მენეჯერი ხარ, უნდა გიყვარდეს საჭესთან. ყოველთვის ასე იყო რა, ანუ არ ვიცი რა. იმიტომაც გახდია კავშირდებოდა. აი ხო, ძალიან მაგარი რაღაცა თქვა მანამ საჭესთან ყოფნა. აი საჭესთან ყოფნიდან რო გადავინაცვლოთ ცოტა ხანი მენეჯმენტში და ლიდერშიპში. აი ის საჭესთან ყოფნა მაინტერესებს, იქ რა ხდება? ეს საჭე უფრო გიყვარს თუ ის საჭე? ხო, აი. ორივე ძალიან საყვარელია რა. მაგრამ რავი, შედარება ალბათ არ შეიძლება პირველ რიგში, ხო და მენეჯმენტის საჭეს რაც შეეხება, არ ვიცი, პირველ რიგში ეგ არის მთავარი, რომ გუნდში ვინ ყავს და ვინ არის ის ვინც ზურგს გიმაგრებს და ვისაც გიმაგრებს და შენ ვის უმაგრებს ზურგს. და ზუსტად მაგის აღქმა, რომ ერთ საქმეს ემსახურებით თუ არა. შესაბამისად ეხლა ჩემთვის პირადი გამოცდილება და გამოცდილებებზე რადგანაც ვლაპარაკობთ, ეს გუნდი ძალიან საამაყოა რა. ეს დამხვდა თუ შენ დააკომპლექტე? ეს გუნდი დამხვდა, რომელთაც ისე ვიტყვი რა, რომ ძალიან საამაყოა ნამდვილად და ის გუნდის წევრები, რომლებიც პარალელურად შემოვიერთეთ და ბუნებრივია კომპანია იზრდება, გამომდინარე იქიდან რეგიონში ვართ და ასე შემდეგ მასშტაბებით შესაბამისად ბრენდების დამატებასთან ერთად იზრდება, რამდენიმე გუნდის წევრი შემოგვიერთდა, რომლის ასევე განვითარებასაც ძალიან ისე ვაკვირტებით და გვიხარია, რომ ძალიან მხოლოდ პოზიტიურზე ვსაუბრობთ დღეს. როგორი მესაჭე ხარ მანდ? ანუ როგორი ლიდერი ხარ? როგორც ვისებები. ერთი სიტყვით თუ შემიძლია დავახასიათო, სუბიექტურად ვიტყოდი, რომ ალბათ კოლაბორაციული მესაჭე ვარ. რაღაც შეიძლება ეგეთი რაღაც ვთქვათ, ანუ ხო, კოლაბორაციული ლიდერი ვარ. როგორც თვლი ისე უნდა ვთქვათ. ხო, ეგ ეგრევე მან პასუხი ერთია. ხო, პასუხი ეგ არის, რომ კოლაბორაციული ვარ. და გულისხმობ, რომ მუდმივად თანამშრომლობისკენ უბიძგებ ყველას. ანუ ერთპიროვნულ გადაწყვეტილებებს არიღებ. ერთპიროვნული გადაწყვეტილებებიც დაფუძნებული არის იმ შედეგებზე და ალბათ იმ საუბრებზე, რომლებიც გუნდთან ერთად მაქვს. მაგიდაზე მურც არ არის. მე მაინტერესებს ელექტროგუნდია თუ შიდაწვის ძრავაზე არის. მაგაზე არ არის ხოლმე ეს როგორც მანქანა განვიხილოთ. თიმში ეს ისე დაპირისპირებები, ანუ ვის ელექტრო უნდა იყოს მანქანა. თუ ყველას თქო. ეგ არის ალბათ ყველაზე საინტერესო განხილვა, რომელიც არის ხოლმე ნებისმიერ იქნება მარკეტინგის შეხვედრა თუ product-ის pricing-ის თუ ნებისმიერი თემით, რომ როგორ დავაპოზიციონიროთ ის თუ ეს და მაინც ხო ხვდები, რომ სუბიექტური აზრები მოდის რა, ანუ იმას ისურჩევნია, ამას ისურჩევნია, თუმცა ზუსტად ეგ არის ალბათ მთავარი, რომ
ყველას აქვს იმის საშუალება, რომ გამოავლინოს თავისი პირადი მოსაზრება და მიეცეს ნიშს და გზა ფართო. აი იმისთვის რომ გუნდი დაქოქო და ის საჭე დაატრიალო, ხო? რომელზეც საუბრობთ. რა ჭირდება გუნდს იმისთვის, რომ სრულ მზადყოფნაში იყვნენ გუნდის წევრები იმისთვის, რომ საუკეთესო შედეგი დადონ მაგალითად. ანუ აი როგორც ავტომანქანას ჭირდება რომ თქვა საწვავი კონდეს, იქ ყველაფერი გამართული იყოს და ასე შემდეგ, აი შენ მაგ კოლაბორაციული ლიდერობისთვის რა გჭირდება რეალურად რომ გუნდში იყოს, იმიტომ რომ ყოველთვის არ გამოვა, არის შემთხვევები, როცა კოლაბორაცია არ ხდება უბრალოდ, ან ვერ ხდება. აი რა უნდა კონდეს გუნდს მაგისთვის და როგორი მენეჯმენტი ჭირდება რომ ეგეთ შედეგებზე და ეგეთ მართვის სტილამდე მივიდეთ. კოლაბორაციულზე. მე ისიც წამს დამჯერა არის რომ ადამიანი ნებისმიერი და ესეც ალბათ სუბიექტური შეფასების შედეგია და რატომაც მომწონს თქვა ზუსტად ეგეთი კოლაბორაციული სტილი რა. როდესაც ადამიანი გრძნობს რომ მისი ნებისმიერი საქციელი არის დაფასებული, გაგებული და აქვს იმის საშუალება რომ გამოამჟღავნოს ნებისმიერი საკითხი, რაზეც ფიქრობს, ალბათ ეგ გაძლევს იმის мотиваციას, რომ გააზიაროს. არ ვიცი რამდენად სწორად ჩამოვაყალიბე, მაგრამ ავხსნია ამას რატო ვფიქრობ ეგრე. და ზუსტად მანდ მგონია რომ იბადება ჭეშმარიტებები, ან საერთოდ შეიძლება ეს ჭეშმარიტება არ დაიბადოს, მაგრამ რაღაც საერთო აზრამდე მივალთ. შესაბამისად, როდესაც საუბრობთ ერთპიროვნულ გადაწყვეტილებებზე, ალბათ არ არის ჩემი კომფორტის ზონა, გამომდინარე იქიდან, რომ ისევ და ისევ ბევრი თემა არის, რაც ამ სჯაბაასში იბადება და მერე იხარშება. და ეს მოხარშული პროდუქტი მგონია, რომ ყველაზე საინტერესო და ყველაზე მნიშვნელოვანია გუნდისთვის. დიდი ხანი რო ვაცდით ხარშვას ეგეთი პროდუქტი? არა, დიდი ხანი ალბათ არ ჭირდება ერთი და იგივე პროდუქტს ხარშვა, მაგრამ საინტერესოა ამ მიმართულებით, ასევე აი ანამ რო ახსენა რომ გუნდი მერე შემოგემატა თუ შენ თვითონ შექმენი და ასე შემდეგ. ანუ როგორ შეიძლება რომ შევარჩიოთ გუნდის წევრები ისე რომ რაღაცა და კულტურაზე ვსაუბრობდით ცოტა ხნის წინ, ანუ კულტურა უკვე შექმნილია ან ჩვენ გვქნით და როგორ შეიძლება რომ კომპეტენტური ადამიანები ისე შევარჩიოთ რომ კულტურას რაღაცნაირად მოერგონ, იმიტომ რომ მე ხშირად მინახავს ძალიან კომპეტენტური ადამიანები, რომლებიც კულტურას ვერ ერგებიან და ამის გამო მიდიან კომპანიიდან, ან საკუთარ პოტენციალს ვერ ხარჯავენ, ან რამე მსგავსი. იმიტომ რომ ახსენებდი, რომ ძალიან კარგი გუნდი გვაქვსო და საინტერესოა ამ მიმართულებით. ანუ როგორ შეიძლება რომ ჭკვიან გამოცდილ განათლებულ ადამიანებს კოლაბორაციული კულტურა შეუქმნა, ესე ვთქვათ და ვიღაცას არ კონდეს ის მომენტი, რომ არა მე სხვანაირად ვფიქრობ, არა მე სხვა მიმართულებით ვეკაჩები გუნდს ან რაღაც ეგეთი. მანდ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ რეკრუტინგის პროცესს შევეხეთ, ხო? ანუ როგორ ვიწყებთ და როგორ ვამთავრებთ და ალბათ ის რა ნიშნებით ვარჩევთ, რა უნდა ვიცოდეთ, ხო? აი ეგ არის საინტერესო. და მგონია რომ ეს რეკრუტინგის აფაზა და მე უკვე სტენოლიდან როგორ მივდივართ საბოლოო შედეგამდე რომ დღეს შენ ჩემი გუნდის წევრი ხარ, ეს ალბათ არასდროს არ მთავრდება. მათ შორის არასდროს არ მთავრდება როგორც შეიძლება ეს სტაჟიორისთვის იყოს, ისევე ნებისმიერი ზედადონის მენეჯერისთვისაც და ეგ შეგრძნება რომ როგორ გაბაჩინოთ მთავარია. რა შეცვალა ალბათ არ ვიცი, პანდემია ჩემთვის ძალიან რთული პერიოდი იყო და ალბათ ორგანიზაციებისთვისაც რთული პერიოდი იყო და ზუსტად ეგ პერიოდი იყო, როცა შენ რო იხსენებდი, რომ ბონდების და ასე შემდეგ, მაგ დროს მოიქოქა და მე პირადად მაგ დროს გადავედით ეგეტაში, პირბადით მივედი გასაუბრებაზე და ცოტა რთული იყო. დღეს რასაც ვაწყდებით ჰიბრიდული რეჟიმი, რომელიც ძალიან ესე აქტიურად ჩაინერგა ბევრ კომპანიაში და შესაბამისად ჰიბრიდული გასაუბრებები, ჰიბრიდული Zoom call-ით, Teams-ით და ასე შემდეგ, მგონია რომ ეგ ძალიან დიდი გამოწვევაა. და ზუსტად ამ საკითხს ვსაუბრობდით გუშინ ჩემს გუნდთან ერთად, რომ როგორი სხვაობა არის იმ კადრებს შორის, რომელსაც მე თავიდან Zoom-ით შეარჩევ და პირველ ეტაპს გაატარებ და მე უკვე ფიზიკურად რო შეხვდები, შეიძლება საერთოდ სხვა რა საინტერესოა. ეგ არ მომისმენია. მაგარ თემას მივადექით ახლა, მაგარ თემას და სანამ ანუ ხშირად ხდება ეგრე, მაინტერესებს, ანუ ზოგადად რომ Zoom-ით შეერჩეულ საერთოდ შესაძლებელია Zoom-ით გადაშერჩევა. ბევრს შეურჩევი
შევია. კი, ბევრი გვინახავს ჩვენც მათ შორის და ალბათ პანდემიის დროს სხვა შესაძლებლობა არ იყო მიუხედავად იმისა, რომ აქტიურად არის სტაფებოდნენ კომპანიები, თუმცა გარკვეულწილად ხდებოდა, ხო? დღემდე შემორჩა, ანუ ვფიქრობ, რომ ბევრი მიმართულებით, ბევრი კომპანია აქტიურად იყენებს, ვფიქრობ, რომ ასე არის, ჩვენც აქტიურად ვიყენებთ, ანუ ფაზები, რომელსაც გადის ნებისმიერი კანდიდატი შერჩევისას, პირველი ეტაპი ალბათ, როდესაც ძალიან ზოგადი გაცნობითი შეხვედრა არის პოზიციიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ალბათ პირველი ეტაპი ჩვენ მხარეს არის ხოლმე Zoom-ით, ან Teams-ით, შემდგომ უკვე პირადი შეხვედრა და შემდგომ უკვე, არ ვიცი, დავალება იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა ტიპის პრეზენტაცია გამომდინარე პოზიციიდან. მე რას უშვებით ეგეთ კადრებს Zoom-ით რო შეერჩეთ და რო გეცოდა. ხო, ანუ უშვებით. Zoom-ში გადავიყვანოთ ისე. ისევ Zoom-ში დავაბრუნოთ. სხვათა შორის მე მინახავს ბოდიში, მე მინახავს ჰიბრიდული ქელეხი. ვაიმე. გიორგი. ისე დაწავადვარ არ მომკლე ხოიცე. პანდემიის დროს კონსპირაციული ჰიბრიდული ქელეხები ვნახე მე. და მაგარი საინტერესო იყო. მაგრამ აი მაგას ნაწილი Zoom-ით იყო და ნაწილი ისინი რო შილაფლავს ვერ შეჭამდნენ მე. მე ციფრული შილაფლავი მან დაიბადა. გაუგზავნეს. ელექტროშილაფლავი. საინტერესო თემა შევეხეთ თან. ანუ მე მაგ თემაში ვიყავი ძალიან აქტიურად ჩართული, იმიტომ რომ ლექტორიც ვარ, კოუჩიც ვარ ასე შემდეგ და ერთ-ერთი პირველი ვიყავი, ვინც ექიმი მეწარმე ლიდერი, კი ბატონო რა. და ერთ-ერთი პირველი ვიყავი, ვინც საერთოდ Zoom-ით, Teams-ით ყველაფერი გამოიყენა და გატესტა. ანუ მანამდე ვიცოდი რომ არსებობდა, მაგრამ არ მჭირდებოდა და რომ მეთქვა იმისთვის დამცინებდა. ხო და ძალიან დიდ პრობლემებს წავაწყდი პირადად მე. ერთი პრობლემა ის იყო, რომ ავთენტურობა არ ქონდათ ადამიანებს ხშირად, ხო? აი ეს ნაწილი მაინტერესებს ძალიან რეკრუტინგის პროცესშიც და ისედაც ჰიბრიდული მუშაობის პროცესში. საერთოდ გუნდში. ხო. იმიტომ რომ რაღაცნაირად, ანუ კულტურაში ჩართულობა, ფიზიკურად ჩართულობას რო თავი დავანებოთ, ორგანიზაციულ კულტურაში ჩართულობა, იმიტომ რომ როცა ერთ სივრცეში ხარ, რაღაცნაირად სხვანაირი ურთიერთობები ყალიბდება, როცა არ ხარ ერთ სივრცეში, ცოტა სხვანაირი. კომპანიის არსსაც გააჩნია ალბათ რა ინდუსტრიაში და რა თემაზე მუშაობ, მაგრამ ძირითადად კვლევებიც ამას აჩვენებს. აი შენი გამოცდილება როგორია ამ კუთხით? რატომ მივედით გუშინ ამ საუბრამდე? ზუსტად ეგ იყო, რომ საუბრობდით რამხელა სხვაობა აღმოვაჩინეთ ადამიანში, რომელიც გავიცანით თავიდან Zoom-ით, შევხვდით და მე უკვე როდესაც ფიზიკურად გუნდში ჩაინტეგრირდა ეს ადამიანი, როგორ აკაშკაშდა და როგორ გამოავლინა თავის თავი. და შესაბამისად ამ შემთხვევაში მხოლოდ დადებითი იყო ჩვენი გამოცდილება, თუმცა ვიტყვი, რომ ეს ნაწილი, ანუ ჰიბრიდი, რასაც ქვია და ელექტრონული კომუნიკაციები მეტად რისკია, რომელსაც ალბათ ვიღებთ ჩვენ კომპანიები თავზე, არა მხოლოდ რეკრუტინგის პროცესში, ვიდრე პირიქით დადებითი. ანუ შესაბამისად ან გაგიმართლებს, ან არ გაგიმართლებს და ამას ალბათ უფრო ვერ აფასებ, როცა მაგალითად წეგან ვახსენე სიტყვა ვაიბები, ანუ რაც ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად იმ გარემოებებში, რომელზეც ვსაუბრობთ. და ისევ კიდევ ბევრჯერ ვახსენე ეგ სიტყვა და როდესაც ვსაუბრობთ კოლაბორაციულ გარემოზე და სადაც ვსაუბრობთ, რომ რაღაც გამოვლინების საშუალება აქვს ნებისმიერ ადამიანს თავისი ხედვის და მუდმივად მაგიდაზე დადების თავისი აზრის, ამ შემთხვევაში რთულია, რომ ეს განჭობრიტა წინასწარ ზუსტად ამ ნაწილიდან. გამართლება. გახსოვს? ყველა ეპიზოდში ხვდებით სიტყვა გამართლებას ამ დისკუსიაში. ყველა ეპიზოდში. რა არის გამართლება? მაინტერესებს. გჯერა გამართლება. ანუ ჯერა კი. ჯერა. ავხსნათ. აი ყოველ ჯერზე გვიწევს ეს არის ისეთი თემა, რომელიც ყოველ ჯერზე გვიწევს, რომ განვიხილოთ და საინტერესოა. გამართლება რა არის? გამართლება არის შენ გაგიმართლა შენი აზრით? თუ მე მგონია რომ ბევრ დროს, ბევრ ადგილას გამიმართლა, იმით რომ ბევრ დროს, ბევრ ადგილას სწორად დროს მოვხვდი. ესე ვიტყოდი. როგორ მოვხვდი? რაც ანუ არაფერი არ იარსებებდა ალბათ იმის გარეშე, რომ მე შენ არ გაამართლო. სწორი ფორმულირება ჩემი მაგალითად კარიერული განვლილი გზის იქნება თუ პირადი და პერსონალური საკითხების არის სწორედ ეგ. რომ გამართლება თუ შენც არ გაამართლა, მე უკვე რთულია. ანუ მე მგონი რომ შესაძლებლობას გულისხმობ. ხო, ქმნის შესაძლებლობას, კი, მაგრამ არა ის რომ რაღაც ბედი ხშირად ჟღერს ხოლმე გამართლების პარალელურად ეგ სიტყვა. ანუ სწორ დროს სწორად მოხვდრო, უკვე ბედი გამოდის აპარახა.
შენ ხა მაგრამ ბედის წერის დიწიკში ეწერა ეტაში რო არ მისულიყავი, ახლა ხო არ გახდებოდი სამი ბრენდის დირექტორი. ანუ გამოდის რომ ბედის წერის ნაწილი იყო ეგ თუ უბრალოდ შენი არჩევანი და გადაწყვეტილება იყო თუ აი რას უკავშირებ უბრალოდ. ჩემი არჩევანი და გადაწყვეტილება, მაგრამ სწორ დროს სწორ ადგილას. აი სწორ დროს სწორ ადგილას არის გამართლება, ეგ არის განმარტება, თუ კიდე სხვა რამე შეიძლება რომ დავამატოთ მაგახსენს. ხო, გამართლება არის პირველ რიგში შესაძლებლობა, სწორად თქვი რაც ახსენი მარტივად, შესაძლებლობა, რომელიც შეგიძლია რომ გამოიყენო. ოკეი, კაი. თუ გამართლებას ვარქმევთ, აი ეს გამართლება საიდან ჩნდება? ეს გამართლება ჩნდება ისე, რომ მაგალითად ერთი კონკრეტული ადამიანის მიმართ არის მიმართული სამყაროსგან, თუ ეს გამართლება უბრალოდ ესე გაფანტული აბსტრაქციაში და იმ ადამიანმა უნდა დაინახოს, მივიდეს იმ ადგილას, თვითონ იბრძოლოს, იშრომოს და ასე შემდეგ და დაითრიოს თუ რაღაც ეს. ანუ რა ხდება? აი მიმართულებით მაინტერესებს. ეგ ხდება. ყველასთვის ხელმისაწვდომია ყველა კარი. ესე ვიტყვი. ანუ ეხლა მე ვიცნობ ადამიანს, რომელიც იძახის, რომ აი შუქნიშანი სამყარო მე ამინთო. გამიმწვანა რომ მე წავიდეთ. ანუ ესეთი განმარტებაც მომისმენია გამართლების და ალბათ შენ მეორეს გულისხმობ. კი, მე გულისხმობ მეორეს. ყველასთვის იქნება რაღაც შესაძლებლობა ეს გამართლება და ვიღაცა თვითონაც გაამართლებს, გამოიყენებს და ვიღაცა ვერ გამოიყენებს. სწორად გავიგე, ხო? ზუსტად. რატომ ვახსენე სწორი ადგილი და სწორი დრო, შეიძლება ამ გამართლების მიუხედავად აღმოაჩინო რომ არ ხარ იმ ადგილას და შენ თვითონვე თქვა რომ მეტი მე ამას შევცვლი. უკვე და გასაგებია. აქ ხდება ზუსტად ის მეორე კარი, რომელსაც ის ხშირად ვიყენებთ ხოლმე და რაღაცა როცა კარი გაიღება ადრია ან დახურულია, შენს ხელშია დახურავ თუ გააღებ. ოკეი. მეორე კითხვა მაქვს მე. ერთი უკვე ვახსენეთ. კიდევ 1 2 3 5, რა ვიცი, რამდენი ფაქტორიც გინდა დაასახელე, რომლებმაც ყველაზე დიდი გავლენა იქონიეს შენ წარმატებაზე. ანუ რა ფაქტორებს დაასახელებდი, ანუ გარდა გამართლების. საჭირო დროს საჭირო ადგილის გარდა. მაგის გარდა რა იყო მაგალითად? წარმატების მთავარი მიზეზები, განმაპირობებელი მიზეზები. პირველ რიგში მადლობა რომ ამას წარმატებას ვეძახით, ხო, რაღაც ისეთია ხოლმე წარმატება მაინც სუბიექტურია რა. ყოველთვის არის. არ არის წარმატება. აი, ნუ როგორც არამ თქვა, აღიარება თუ რაც ქვია. მე მინდა რომ ეს შენთვის წარმატება. დაიწყო ყაყანი, დაიწყო. არა, მართლა მაინტერესებს. არა, ეგ არ მიგულისხმია. სხვა რა არის წარმატება თუ არა, ეგ ანუ 4 წელში რომ ამხელა საფეხურზე ადიღა. კი, წარმატება არის ნამდვილად. ფაქტორებზე ვსაუბრობ. ხო, რამდენიმე ფაქტორი, რამაც განაპირობა ის, რომ აი დღეს იქ ხარ კარიერაში, სადაც ხარ. ხედვა ერთი, რომ რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, რომ მივდიოდი ისე ვუბრუნდები გასაუბრებას, პირველ გასაუბრებას და რომ მკითხეს, რომ ცოტათი ბუნდოვანია, მაინც კლასიკური ფინანსისტის გაგრძელება არ არის ინვესტორებთან ურთიერთობა და მსგავსი დაფინანსებების მოზიდვა, ანუ ყველა ფინანსისტი ამას ფინანსისტი ვარ პროფესიის და ოჯახში, სამეგობროში რომ დაისვა კითხვა, როცა გადაწყვეტილებას ვიღებდი, რომ რატომ, მიუხედავად იმისა, რომ უკვე მქონდა მიმართულებით გამოცდილება და შეხედულება, რაღაცა ესე წარმომედგინა და ესე ვთქვი, რომ მომავალში ვხედავ ჩემ თავს იმ პოზიციაზე, რომელზეც დღეს ვარ, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. მაშინ ესე ავხსენი, რომ სამომავლოდ ფიქრობდი, რომ მე უკვე რომელიმე ბრენდის მიმართულებაზე მექნება და აქცენტი, რაც ასევე ძალიან ორგანულად და ბუნებრივად მოვიდა და არ ყოფილა რაღაცა გზა, რომელზეც მუშაობდი, ესე ვიტყვი. ბრენდი რატომ? ანუ რამე ის ქონდა რომელიმე ну ბრენდზე არა, მაგრამ ავტოინდუსტრიაზე ქონდა რაღაც კონკრეტული ინტერესი მიმართული თუ ძალიან შაბლონურად ჟღერს ახლა და კი, ანუ წაიღო თქვი, რომ საჭი არის ჩემი საყვარელი ადგილი დღის განმავლობაში და მანამდეც იყო და ყოველთვის მუდმივი განხილვის თემა ჩემ გარშემო არსებული ხალხის არის ბუნებრივი ავტომობილები, მანამდეც ესე იყო, როცა საფინანსო ინსტიტუტში ვმუშაობდი, მანამდეც ესე იყო, როცა საჯარო ინსტიტუტში ვმუშაობდი, როცა საკონსულტაციო კომპანიაში ვმუშაობდი და რაღაცა თანმდევი იყო ყოველთვის.
საავტომობილო მიმართულება, ჩემი ინტერესიდან გამომდინარე და ძალიან ბევრი კონფლიქტი მქონია ოჯახში, რომ აიღებ თუ არა მართვის მოწმობას და საშიშია მანქანაზე დაждდომა და ასე შემდეგ და ეგ იყო ალბათ როცა რაღაც ნების გამოხატვის საშუალება არის, ჩემი კომფორტის ზონა არის ჩემთვის საჭე ისევ და ბუნებრივია რაღაცა ლოგიკურად ესა მიყვებოდა. კარგი, ეხლა მაშინ გამოჩნდა ესეთი კითხვა, რომ ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ მანქანა გავს თავის მფლობელს, ან თავის მფლობელი მძღოლი, ვინც საჭესთანზის გავს მანქანას თუ რაღაც ორი მიმართულებით. აი შენთვის საოცნებო მანქანა როგორი იქნება? როგორი უნდა იყოს იდეალური მანქანა, რომელიც დაგემსგავსება? აი, რო წარმოიდგინო ტანსაცმელივით რო გაცვია მაგალითად და არა რაღაც აი რობოტსაც რო გავწდეთ მომავალში და რაღაც თითქოს ტანსაცმელია ისე რომ იმდენად მორგებული რო არის მანქანა შენზე. აი როგორი იქნებოდა ეგ მანქანა? ძალიან ადაპტირებული არის, რომ საქართველოში უმეტესწილად ხალხს იმდენად უყვარს თავისი ავტომობილები და განსაკუთრებით შეიძლება რეტრო და ასევე სახელებსაც რომ ურჩევენ ხოლმე და მოიხსენიებენ ჩემი გოგო და ასე შემდეგ, მოკლედ ძალიან წამწამებს რო უკეთებენ. ხო და საჭესო. არა, მე ვიარქმევ სახელს ავტომობილს. კი. და ესე მუდმივად სულ არის ხოლმე, რომ უნდა ახლდეს თუ არ უნდა ახლდეს სერვისის დროს ავტომობილს მისი მეპატრონე. მუდმივად არის რომ ჩვენგან გამომდინარე ზუსტად ეგ დამოკიდებულება არის და ჩვენთან გამომდინარე უსაფრთხოების სტანდარტებისა მუდმივად არის რომ მოიცადდეს დაიწყო ამას სიცილია მორჩა ვერაფერს ვეღარ ვიზამ ექიმთან მიყვანა რაღაცა ატკივდა რა აკუმულატორი აქვს შესაძლებელი ანუ რა დონეზე არის ანთო ტირილი დაიწყო ეს გადახვევა იყო ძალიან ლირიული და სულ მაგაზე არის საუბრები, რომ მოიცადეთ აგერ ლაუნჯში, ყავა მიირთვით, დაელოდეთ, სასიამოვნოდ გაატარეთ დღე. არა, ვიდგები, მუდმივად მიდგომა არის. და ნერვიულობენ და ბოლთას წემენ. შესაბამისად, ანუ ალბათ ავტომობილი არის ის, ვინც ხარ. და შესაბამისად, კარგად გამოხატავს შენს იდენტობას. მე ცოტა გვიან აღმოვაჩინე ეგ, მაგრამ აბსოლუტურად სწორია. და რაც შეეხება კითხვას, როგორი უნდა იყოს ის ავტომობილი, რომელიც უნდა მახასიათებდეს მე, ძალიან კარგად ასახავს, ალბათ პირველ რიგში უნდა იყოს მინიმალისტური, ანუ მოიაზრებს იმას, რომ ზედმეტი დანამატების გარეშე და ასე შემდეგ, სპორტული აუცილებლად, თუმცა სპორტულთან ერთად მან წინააღმდეგობაში მოვდივარ, უნდა იყოს თუ არა SUV, ანუ მაღალი გამოვლობის, მაღალი ავტომობილი თუ უფრო სპორტული, მაგრამ ალბათ რაღაცა მიქსი და არ დავასახელებ ახლა კონკრეტულ მოდელს, რომ ეგეთი წარიულა. ხო, რაღაცა ეგეთი კოლაბორაცია თუ უნდა შეეძლოს. კოლაბორაცია ისტორი ვაგანა. ხო, მაგრამ იმიტომ რომ მართავ ეხლა თუ კოლაბორაციაში ვერ შემოვიდა, რა ვიცი. სადავო ისევ ჩემი უნდა იყოს. გელაპარაკოს რა. თარმა გელაპარაკოს, რომ ექიმთან წამიყვანე, თავი მტკივა, ხო? მაგას ხო ისედაც შვება. კი. გელაპარაკება ეს ზიკრი? ზიკრი თუ ზიკერი? ზიკრი. უნდა? ერ. ზიკერ. ზიკარ. მე ზიკროს გელაპარაკია, საუბრობს კი. რას გეუბნება? ძალიან საინტერესო ფუნქცია აქვს, რომ შეგიძლია მაგალითად რომ მიაკითხავ, მე რომ მოგაკითხო სახლთან, ბათქმევინო ისე რომ I'm here მაგალითად და შენ უკვე გეცოდინება რომ შენი მეგობარი გელოდება იმ კონკრეტულ ადგილას და ეს მხოლოდ გარე დინამიკებში ისმის და ფაქტიურად ანუ ხმამაღლა ხო ანუ ხმამა როგორც აი დასიგნალების ნაცვლად გამოიყენებ I'm here and I'm on my way and რაღაცას თუ მოვედი ხო რამე როგორ არის custom ქართულად დათი წესი არა custom ფრაზა შენ თვითონ რო კი შეგიძლია მოგებული ხო რა შეგიძლია რა შეგიძლია ჩაწერო და გამოდი შეჭება სხვა საშორის ქართული აკანა ვარ ბიჭო და რაღაცა ხო ხო სხვათა შორის მე ბავშვობაში მინახავს ტიპს ხონდა 24-ზე დაყენებული სიგნალიზაცია და გივი ერქვა რა ამ ტიპს და სიგნალიზაცია რაღაც იმ ხმების გამოცემის ნაცვლად ყვიროდა რომ გივი მიშველეო რა 24-ზე იყო ეგ 25 წლის წინ და დღეს რა თქმა უნდა custom შეიძლება კი არა ნუ სასწაულია მართლა რა სადამდე წავიდა ტექნოლოგიები აწახარ
სადამდე მივიდა ტექნიკა. სადამდე მივიდა ტექნიკა. ხო და ვიფრენდ თუ ვერ ვიფრენდ? ხო. ვიფრენდ კი. როდის ვიფრენდ? მაგრამ თუ ვიფრენდს ბორბლები ხო აღარ ექნება. ბორბლები რატო არ ექნება? დაждომა ხო უნდა. ხო უნდა დაждომა. მაგდენი არ მაგ. გიორგი, ეს რა არის ხა რა? საათი რეკავს ტელეფონიდან. მანქანა გეწევს. მანქანა მეძახს რომ გივი მიშველეო. ყველა ეგეთი ისტორია სახალ გივის რა. სხვათა შორის ხა დავაფიქსერო რომ მანჩოს დაგიძახებ ხო მანანასას. მანჩო არის ჩვენთვის პირველი სტუმარი, რომელიც არის კორპორატიული სამყაროდან. ანუ აქამდე ვინც ყოლია სტუმარი, ყველა იყო ან სტარტაპერი, ან self-made, ან საკუთარი კომპანიის მფლობელი და ასე შემდეგ. შენ როგორ ხედავ შენს მომავალს ამ გადასახედიდან? ფიქრობ რომ მენეჯერულ აღმასვლას გააგრძელებ ისევ კორპორატიულ სამყაროში, თეთრ საყელოიანებში თუ არის შანსი იმის რომ ჩვენი ერთ დღეს ადგენ და საკუთარი კომპანია შექმნა. რაც არც თუ ისე შორს არის ჩემგან და ყოველთვის იყო ხოლმე რაღაც ჩემში ეს ნაწილი და დღესაც რაღაც საოჯახო ბიზნესში მცირე ხელი მიმიწვის. თუმცა ალბათ ხო ისევ კორპორაცია არის ჩემთვის ძალიან ორგანული და კომფორტულიც, ხო, კომფორტულიც კი და ჯერჯერობით რატომ? რატო უფრო კომფორტული ვიდრე ვთქვათ შენი ბიზნესი ქონდეს? როგორი კითხვა იცი? ძალიან ცუდი. ხო, რატომ და იმიტომ რომ მოკლედ რაც მოწყობილია, არ მინდა ისევ იმას გაუსვა ხაზი, რომ რაღაცა ხელმძღვანელობა, არა ხელმძღვანელობა და ასე შემდეგ. მაინც კორპორაცია გარკვეულ დისციპლინებს უკავშირდება, ისტორიებს უკავშირდება, შედეგებს უკავშირდება. კომფორტულია მოკლედ რა მაგის თქვი. შესაბამისად, ანუ კომფორტულთან ერთად უფრო მეტი გამოწვევაც არის, რომელიც სხვანაირად უნდა მიიღო ალბათ და შესაბამისად entrepreneurship-ში ცოტა კიდე სხვა მე მესმის მე თვითონაც პრინციპში მაგ ციკლის ნაწილი ვარ ესე ვთქვათ რა კომფორტის ზონის დატოვება მაგ ნაწილში ჭირს აი გიორგი არის ეს რომ გაფრინდა ეგეთი კორპორატიული სამყაროდან ველოდები ფრინავ მანქანებს აი კიდევ ერთი კითხვა გამოჩნდა ძალიან მნიშვნელოვანი დისციპლინა ახსენე რა არის დისციპლინა როგორ განმარტავ შენთვის რას ნიშნავს და ასე შემდეგ რა არის შენთვის დისციპლინა ყოველდღიურობის ნაწილი პირველ რიგში და არავითარ შემთხვევაში რუტინა. გასამიჯნი ორი სიტყვა არის, რომელიც ხშირად ძალიან გავს ერთმანეთს და შეიძლება დისციპლინასთან ძალიან ასოცირდებოდეს რუტინული საქმიანობა, მაგრამ არა. დისციპლინა არის ალბათ რაც შენი შინაგანი მოცემულობიდან მოდის. და რაღაც მაგნაწილში მოყვება ნებისმიერ საკითხში. იქნება ეს კორპორატიული სამყარო, იქნება ეს შემდგომში უკვე შეხვედრაზე დროულად მისვლაში თუ არ მისვლაში თუ რას დავარქმევთ. ხო, არა, დღევანდელს არ უკავშირდება არავითარ შემთხვევაში. ეს ჩემი და გიორგის მუდმივი ბრძოლის საგანია, მე ვარ ადამიანი, რომელიც გვენდა გასაკვირად სულ აგვიანებს და გიორგი არის ადამიანი, რომელიც სულ შენიშნავს მათაც დაგვიანების გამო. ხო, და ალბათ რაღაცა ეგ არის თემა რა, ანუ ჩემთვის მაგალითად ადრე მოსვლა თუ გვიან მისვლა, ეგ არის რაღაცა ზღვარი, რომელიც მუდმივად მიბიძგებს და რაღაცა 10 წუთით ადრე მისვლა მირჩევნია, რომ წნარად დამშვიდა თუ დაგვასწრო. მასპინძელი მე ვიყავი. ფაქტობრივად. ვიდრე პირი. სირცხვილი ჩვენ. კი, აი რუტინას თუ არ მოიცავს, მაგალითად თუ უნდა გავმიჯნოთ ჯარისკაცებს არ აქვს დისციპლინა პირობითად ხო რუტინაში არიან ყოველ დღე ერთ და იგივე საკეთებენ ძალიან ხშირად. ანუ რატო უნდა გავმიჯნოთ ეგ მაინტერესებს. რატომ? რა იდეაში ხო ყველა კორპორატიულ საქმე ასე თუ ისე. ასევე ხო, მეორე კითხვა ის მქონდა რომ კორპორატიული სიტუაცია მომწონსო, იმიტომ რომ დისციპლინასთან ასოცირდება. ანუ ასევე მეორე კითხვა ის იყო, რომ თუ შიგნიდან მოდის დისციპლინა, მაშინ კორპორაცია რა შუაშია. რა ჩამჭრელი კითხვა. არა, ჩამჭრელი არა, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. კორპორაცია ალბათ ზუსტად მაგ შუაშია, რომ ხო, აი. ან ერგები იმ დისციპლინას, რომელიც იმ კორპორაციაშია,
ან ქმნი, ან ვერ ერგები. შესაბამისად, დისციპლინა მაინც ძალიან სუბიექტური თემაა რა. ანუ როგორც პიროვნულ დონეზე, ასევე ორგანიზაციულ და ასევე კორპორატიულ დონეზე. შესაბამისად, წეგან რაც ვთქვით რა, ან გიბიძგებს, რომ იმ კარში და იმ ადგილას იყო, ან გიბიძგებს, რომ შენ თვითონ შექმნა ეგ დისციპლინა და შენ თვითონ გქონდეს ეს ენტერპრენიორული ხარე. კორპორაციაში შეგიძლია რომ ეგ ანტრეპრენერული მაინდსეტი თუ რაც არის სულისკვეთება გამოიყენო, ეგეც საინტერესოა. შენ თვითონ შექმნაო ხო თქვი და დისციპლინას შენ თვითონ ქმნი, იმიტომ რომ თან ახლა საუკეთესო პოზიციაში ხარ, რომ დისციპლინას შექმნა, იმიტომ რომ ხელმძღვანელი ხარ, ხო, საჭესთან ხარ. აი მაგაზე რას ფიქრობ? ან შენ იყო მაგალითი დისციპლინის. ხო. რომელიც უწყვეტი თემაა რა. ხო, ენტერპრენიორული სკილები აუცილებლად საჭირო არის კორპორაციაშიც რომლებია. თუნდაც არ ვიცი ძალიან ისე რომ ვთქვათ სტრატეგიული ხედვა, რომელიც სტარტაპების შემთხვევაში პროდუქტების მაგალითად ხომ არ ვსაუბრობთ, რაც არ უნდა ტრადიციულ პროდუქტებზე ვსაუბრობდეთ და სერვისებზე, რომელიც ხო ჩემ შემთხვევაში ძალიან რელევანტური არის, მაინც არის, როდესაც ვსაუბრობთ სამომავლო ხედვებზე და დღევანდელი პოდკასტის ალბათ მაგით დავიწყეთ, სამომავლო ხედვები და რამდენად სწორ სტრატეგიულ განაბიჯებს გადადგავ თუ არ გადადგავ. ერთი ბუნებრივია, რომ ეგ არის, რომ აღიქვავდე იმ რეგიონის ისევ და ისევ გამოძახილებს, რომელშიც ოპერირებ. და სწორად ხედავდა მის სამომავლო გზას და განჭვრიტო. რაც პირველ რიგში საჭირო არის ენტერპრენერისთვის და დღევანდელ ტექნოლოგიურ სამყაროში ენტერპრენერების დიდი ნაწილი სწორედ ტექნოლოგიური მიმართულებით ვითარდება, ხო? ანუ AI based, data based და data driven მიმართულებები, რომლებიც ძალიან აქტიურად არის და ყოველი ნაწილის შემადგენელი არის. მე რადგან მაინც ჩვენი თემა მომავალია, როგორც აღნიშნეთ, მაზეგ, იმიტომაც ქვია ჩვენს პოდკასტს. სხვა შორის მაჩვენთვის არ გვიკითხავს მაზეგ რასთან ასოცირდება. არა უშავს. პრინციპში სტრატეგიული ხედვა ახსენე და არა კომპანიის გადმოსახედიდან და არა იმ პოზიციის გადმოსახედიდან, სადაც ახლა ხარ, შენი სტრატეგიული ხედვა მომავლის შენ თავთან მიმართებაში და შენ პროგრესთან მიმართებაში რა არის, ანუ აი მაზეგსად ხედავ შენს თავს და ანუ რა შემთხვევაში იტყვი, რომ აი დიდით და კითხვას აღარ დავსვათ წარმატებაზე, ხო? ეცახა რაც გამიპროტესტე. ხო, ეგ კარგი პოინტია, კი. კითხვას აღარ დასვამ. ხო. კი. არის თუ არა ეს წარმატება. ხო, მაზეგი ეგ არის ზუსტად რა, რომ ალბათ მაგას უკავშირდება ჩემთვის და კითხვაც მაგიტომ დაისვა, რომ როცა ვფიქრობ, რომ იძახი, რომ წარმატება წერტილია ეს თუ მძიმეა, აგრძელებ თუ ვითარდები. რა თქმა უნდა. შესაბამისად ძალიან ბევრი მიმართულება არის, რომელიც დამატებით უკვე განვითარებასთან, სწავლასთან, ეხლაც სწავლის პროცესში ვარ ბუნებრივია, მიუხედავად იმისა, თუ რა შეიძლება ამას დაერქვას პოზიციურად, რა შეიძლება ვუწოდოთ, ყოველთვის სწავლის პროცესი არის, თუნდაც ლიდერობის, თუნდაც ხელმძღვანელობის, თუნდაც ბრენდის ისევ და ისევ და ამ სწავლის პროცესში კიდევ ბევრი აღმოჩენები მოდის, რომელიც გინდა რომ მომავალში მეტად განავითარო. ეგ არის თემა. აუცილებლად ისევ და ისევ ეს სწავლის პროცესი აკადემიურ ნაწილს მინდა რომ დავუკავშირო და დამატებითი degree როგორ არის ქართულ? ხარისხი მქონდეს, არა იმიტომ რომ nice to have არის, არა იმიტომ რომ მინდა რომ ისევ მოხმარდეს იმას, რასაც დღეს ვაკეთებ და დამატებით შევძინო ისევ გუნდს, იქნება ეს დღევანდელი თუ სამოვალო, ჩემ თავს პირველ რიგში და მგონია რომ ეს სწავლის პროცესი არასდროს არ ჩერდება. ახლაც რაღაცას სწავლობთ და ახლაც რაღაცით ვითარდებით. ეგ თემა არის და მაზეც სწორედ მანდ მინდა ვიყო რა, რომ მუდმივად ამ გზას დავადგე და არასდროს არ ვთქვა, რომ დღეს ის არის, როცა
აქამდე მოვდიოდი. ანუ შენ კიდე ხა მითხე რომ მაზეგრო პოდკასტში დაგპატიჟო და გითხრა რა წარმატებული ხარო, კიდე მეტყვი ეს წარმატებაა. პროცესია უბეთქვის და კიდევ ვითარდებია, ხო? ანუ შენ იმ ადამიანებს შორის ხარ, ვისაც პროცესი უფრო უყვარს, ვიდრე შედეგი საბოლოო ჯამში ასე გამოვიდა. კი. ზუსტად და ხო. ხა ეგ თემა იყო, რომ ადრე ერთ-ერთ ინტერვიუზე მკითხეს, რომ რაღაც ისეთი იყო რისი გეშინიაო და რაღაც ცოტა ისეთი კითხვა არა რისი გეშინიაო და არ მქონდა ესე ნაფიქრი და წაღარო გველებზე და რაღაცებზე საუბრობდით ხო ჩიტებზე ნუ გველი არ იყო სწორი პასუხი იმ წუთას და რაღაც წამიერად ეგ ფიქრი მოვიდა რომ მეშინია უმოქმედობის და როცა უკვე ეგ მომენტი დადგება რომ მიხვდები რომ რაღაც იმ მოცემულობაში ხარ რომ შენი სადავეები იქნება თუ შესაძლებლობები აღარ არის ისე როგორც შენ წარმოგიდგენია აი თუ ყოფილა ისეთი მომენტები ან პერიოდები კარიერაში ცხოვრებაში, როცა პროცესი არ მიდიოდა ისე როგორც ქონდა დაგეგმილი შენი ხედვით და რაღაც შეცდომები, მარცხები, მსგავსი რაღაცები თუ ქონია. კი. ეს ხათაშორის ის კითხვა რისი გეშინიაო, მაგის წინა კითხვა იყო ზუსტად ეგ და მაგას მოყვა მოკლედ და ეგ საუბრები მანდიდან გაგრძელდა რაც არ უნდა ბუნებრივი იყოს და შიშებიც, ოკეი, მოგვიყევი. ხო, შიში ეგ არის მოკლედ რეალურად რა. ეს შიშე. ვიამბეთ თქვენზე. თქვენი შიშები. ხო, მარცხის ალბათ არ უნდა გეშინოდეს ეგ არის და მე უკვე როგორ გამოსავალს ეძებ მანდედან და როგორ გამოდიხარ და იმისთვის რაც დაისახე მიზნად. ეგ არის რომ რაღაც ძალიან გავრცელებული ფრაზა რომ ყველაფერი ყოველთვის ისე არ მიდის როგორც წარმოგიდგენია და ის ერთი წერტილი არასდროს არ არის ის რაც შენ გგონია და ის გასავლელი გზაც არასდროს არ იქნება ისეთი როგორიც არის შენს ხედვაში. შესაბამისად ის პროცესები რომელიც თუნდაც საქმეში იქნება თუ პირად თემებში მოკლედ მუდმივად გადალაგებადი არის უბრალოდ ადაპტაციის თემაა რომ როგორ აუვლი გვერდს იმ მარცხს და როგორ მიხვალ იმ დასახულ მიზნამდე ან არ მიხვალ და ისევ სხვაგან წახვალ მაგრამ აი რაღაცა ისე რო არ ხდება როგორც დაგეგმილი გქონდა მაგრამ აი დაეჯახე რაღაცას რომ გეგონა ესე იქნებოდა არ არის ასე და მაგ დროს რას აკეთებ ეცებ გამოსავალს plan B contingency plans და რამდენ პროცენტ შემთხვევებში არის პოვნადი გამოსავალი უმეტესად გამოსავალი პოვნადია როცა ვერ პოულობ როცა ვერ პოულობ მაშინ ამბობ რომ არის ის თუ არა რაც იყო და გჭირდება თუ არ გჭირდება ეს შედეგი და ხომ არ იყო ან მანდ უკვე ალბათ ეგ მომენტი მოდის რომ კითხვას ვსვავ რომ ხომ არ იყო მარცხი პირველ რიგში და ხომ არ რამდენად სწორი გადაწყვეტილება იყო რომ აქ მივდიოდით და აღიარება იმისა რომ მარცხია ოკეი ყველაზე დიდი გაკვეთილები აი რო ამბობ რომ სწავლა მინდა აკადემიური არა აკადემიური გამოცდილება პროცესი რაღაც ყველაზე დიდი გაკვეთილები მაინც საიდან მოდის ცხოვრებაში კარიერაში არ ვიცი აი ყველაზე დიდი გარდამტეხი მომენტები რის გამო ხდება განვითარების განათლების მარცხების თუ რის გამო ხდება ზოგადად ყველაზე დიდი გარდამტეხი მომენტები რომელიც გაძლევს მე мотивაციას და რაზეც ხა წავსაუბრობდით და ბევრჯერ აღნიშნეთ რომ სამომავლო გზა დიდია გასავლელი და ამ შემდეგ მოდის მაგ შედეგებიდან რა ანუ მარცხი პირველ რიგში და მაგის აღიარების გამბედაობა რომ მარცხი არის ეს თუ არ არის და მე უკვე გადავლახავთ თუ ვერ გადავლახავთ და როგორ უნდა გადავლახოთ და მეორე გაკვეთილი ალბათ ზუსტად ეგ არის რომ არასდროს არ იყო შენი თავით კმაყოფილი გაკვეთილი არ გაკვეთილს არ დავარქმევთ რა ანუ როტებას არ დავარქმევთ აი როგორ გეუბნებოდა მე მინდა რომ მაგას ჩავეციოთ რა ერთი 5 წლის წინ რო გეკითხა ჩემთვის მეც ვიტყოდი რომ არასდროს არ უნდა იყო შენი თავით კმაყოფილი და ანუ სულ უნდა იყო უკმაყოფილო რომ პროგრესი გააგრძელო მაგრამ ეხლა აი ამ გადასახედიდან ესეთი აღქმა მაქვს რომ ცოტა ზედმეტად ბევრად უკმაყოფილო ხარ ვართ ჩვენ თავით ხანდახან მე მგონი უნდა იყო უკმაყოფილი შენი თავით და თქვა რომ ანუ აი დიდიც ძალიან მაგარი რაღაც გავაკეთე ძალიან მაგარი ვარ მაგარი ჯიგარი ტიპი ვარ ხო და არა მართლა ეხლა რაღაცეები არის რაღაც მაილსტოუნები რომელსაც აღწევ იმხელა ენერგიის იმხელა ძალისხმევის იმხელა რესურსის ფიზიკურის არაფიზიკურის ფასად გამოგდის და
და დაждე და ვაიმე არა ვარ კმაყოფილი და ხანდახან ვაღიარეს მე მგონი. შენც აღიარე, შენი წარმატება როგორმე. ხო, არა, მან čo არის წარმატებული. მოდი შევთანხმდეთ ჩვენ რა. სხვა იმას არ მივიღებთ. მე მაგ წარმატებას ჩემ თავს უღიარებდი რა მოკლედ ამის ხო, მე სამ 2-1-ზე ვართ მოკლედ და წარმატებული ხარ. არა, კმაყოფილი იყავი მაგით და თან გააგრძე. ზუსტად ეგ არის რა, ადრე ვკითხულობდი. ადამიანი იღწვის იმისკენ რომ არ იყოს ბედნიერი და რა დაფიქრდე სიღრმისეულად ეგრეც არის რა. მუდმივად ეძებ რაღაც პრობლემას რომ გქონდეს სათქმელი რომ აი ეს რაღაცა რო დაკავებული. იცი, ადამიანებს არ შეუძლიათ, ჩემი აზრით, ადამიანების უმეტესობას არ შეუძლია, რომ რაღაც აი არაფერი არ აკეთოს, არაფერი არ აკეთოს, რაღაცაზე არ იყოს პრობლემა. ანუ აი რო წარმოიდგინე ის რო არის რა, რაღაც ზაზუნა რო დარბის მრგვალში რა ქვია მაგას აი ხოს უდარბის და არ ჩერდება რა და აი რო გაჩერდე რა აი ეგ მომენტი საჭიროა ხანდახან რომ აი გაჩერდე ხო მუხლიდან ქარი არის მაგრამ აი ამოისუნ თქო როგორც მინიმუმ შენ თავს მოусმინა და დაფიქრდე სად ვარ რას ვაკეთებ იქ ვარ რაც მინდა ანუ იქნება ხანდახან წარმატებისკენ მივდივართ და სინამდვილეში შეიძლება ეს საერთოდ არ არის რაც გვჭირდება უბრალოდ აი თავში გვაქვს რომ არა იქ უნდა მივიდე იმიტომ რომ ის მაქვს დასახული მიზნად და იმიტომ არის მე ხშირად რომ მიდიხარ და არაფერი რა აი მე მგონი რომ ისეთ ადამიანებზე ამბობ რომლებიც უბრალოდ არ ჩერდებიან იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ჩერდება ბევრი ადამიანი გაჩერებულია და სტაგნაციაში ბევრი ადამიანი თუ ეგეთია ბევრი ადამიანი ისეთია რომელიც არ ჩერდება იმ ადგილამდე სადაც ყაყანი იწყება და გისმენ მაგრამ სევხო ხედავ ისედაც გაცემული ვარ ნერვოსი ხალხი გაიგებს რომ მოძალადე ხარ რაებს ამბობ თუ დავაწყებინე სიცილი ვეღარ ჩერდება და კიდე მე ვარ მოძალად ხო ცემ ისეთი სიტყვა რა ეს ხო ძალიან დამკვიდრებული როგორც იქნებ გვემაჯობდეს ან რაღაც მაგრად გვემ ხო ასტამის ხეთქნა ხო რაღაც ჰაგიოგრაფიას ან რაღაც დაუბრუნდეთ ალბათ ანუ ხო რა ბევრი ადამიანი არის ეგეთ ბევრი შეიძლება საერთოდ არაფერს არ აკეთებს მაგრამ ვინც არაფერს არ აკეთებს იქ კიდე სხვა პრობლემა ის სხვა ტიპის პრობლემური ადამიანები არიან ეს ადამიანები ვინც სულ რაღაცასკენ ილტვიან პრობლემურები საერთოდ არ არიან ჩემი აზრით უბრალოდ თავის თავს ექცევიან სუდად რა მე ჩემზეც მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი სხვებსაც ენერგოვამპირებზე გსმენია? არა, ენერგოვამპირებზე არ ვამბობ, ამ შემთხვევაში იმ ადამიანებზე ვამბობ, ვინც მუდმივად რაღაცისკენ მიილტვის და არ ჩერდება. და ანუ ერთი მაილსტოუნიდან მეორე მაილსტოუნში ისე გადარბის, რომ ერთი წამით აი ამას არ აკეთებს რა. მე მაქვს ხოლმე ხშირად რომ დაჯექი გელა რა, ცოტა ამოისუნთქე და ამშვიდი. მაგრამ შენც გაწუხებს ეგეთი ადამიანი, სხვასაც აწუხებს. არა, რატო? შემიწუხები ხარ ოდეს მე? ან მაინც შეუძლია. არაფერს არ შვები საერთოდ. გოკლეთ რა ეგ მინდოდა რომ მეთქვა რა ვინდა შემაწყვეტინე რომ დამავიწყდა მარტო თავის თავს არ ექცევა ცუდად ხოებსაც ექცევა ხშირად ცუდათაც და კარგად ცუდად არც ექცევა უბრალოდ მან ერთადერთი მე იმის თქმა მინდოდა რომ რეალურად ხანდახან აი ეს რაღაც წრეში სირბილი უნდა გაჩერდე და თქვა რომ ეხა ცოტა ხანი ამოვისუნთქებ ჩემ თავს ვეტყვი მადლობას რაც გავაკეთე მაგრად გავაკეთე და ეხა 1-2 დღე დავისვენებ თუ 1 კვირა და ვიფიქრებ კარგად მივდივარ წინ თუ ცუდად მივდივარ ეს არის რაც მინდა თუ არ არის რაც მინდა ჩემი აზრით გამორთვის ღილაკ კი არა აქვს ეგეთ ადამიანებს აი მანქანაზე რო ამბობდი რა რომ აი რო ჩავრთეო თუ დავქოქეო თუ რაღაც ანუ ვერ ვიგრძენიო ეს ადამიანები ვერ გძნობენ რომ გამორთვა ჭირდებათ ცოტა ხანი ან შესვენება ჭირდებათ რა გაგრილება ჭირდებათ სანამ არ გადაიწვევია კი ბატონო ანუ ეგ არის ერთ-ერთი მთავარი თემა მენეჯმენტში ეგ არის რომ სანამ გადაიღლები მანამდე უნდა შეისვენო რომ ის ენერგია გქონდეს რაღაც დონეზე თუ გადაიწვი და გადაიღალე და დააკვდი რაღაცას მე შესვენება ისედაც შესვენებაა სამუდამო მე ხო ხო მე მგონია რომ მე რაღაცები ხდება აი მაგალითად მე ცოტა ხნის წინ დავესი მხარი ვიღრზე და შენ თავსაც ცემ მოკლედ რაღაც მომენტში დავფიქრდი რომ მე მგონი სამყარო მიგზავნის სიგნალს რომ ცოტაღანი დავისვენო და იმიტომ ვიღრზე ეს მხარი თქო იმიტომ რომ აი გაუჩერებლად რაღაცას ვაკეთებდი იმ დღეს ასე რომ
აი ესე ექცევი საკუთარ თავს მოკლედ რა. ხო, სინდრომი. როცა პრობლემა არ არის, ზუსტად მაგას ვიძახდი წაღან, რომ არის კატეგორია საზოგადოების და ხალხის ალბათ, რომელიც პრობლემის უქონლობის შეგრძნება არ მოწონთ და ზუსტად ეგ არის, რომ ბედნიერი ვერასდროს ვერ იქნება და მუდმივად დღეს ეს არ არის, მაშინ ეს არის ჩემთვის პრობლემა და ეს უფრო რაღაცა შინაგანია, ვიდრე რაღაცა გარეგანი ფაქტორებიდან წამოსული. აი, მიღწეულით სიამოვნების მიღებაც ხო პროცესის ნაწილია იდეაში. ვერ აკეთებს ბევრი ადამიანი მაგას. აი, მართლა ვერ აკეთებს. მე ვიცნობ უამრავ ადამიანს, რომელიც ვერ აღნიშნავს და მადლობა რაც თქვი, მადლობასაც ვერ ეუბნება საკუთარ თავს. აი, როგორი ადამიანები ეძებენ პრობლემას? ანუ, ყველა ადამიანი ეძებს პრობლემას? აი, არ არის არც პრობლემა, არც წარმატება, არც ბედნიერება, არაფერი არ არის. და პირველი შენი ინსტინქტი რა არის, რომ პრობლემა მოძებნო? აი, როგორი ადამიანი მიზანი შეიძლება. როგორი ადამიანი აკეთებს მაგას? ან ხო არის კატეგორია ადამიანებს, რომელიც პრობლემას არ ეძებს და ეძებს რა შექმნას, რა ღირებულება შემატოს. ამოცანა, ხო, პრობლემას დავარქმევთ ამას თუ ამოცანას, ეგ არის ხო. ამოცანას რაღაცისკენ სვლას რო ეძებს. მე მგონია რომ იმ შემთხვევაში ეგეთი ადამიანები იმიტომ აკეთებენ ამას, რომ საკუთარ თავთან მარტო დარჩენის და ჩაღრმავების ცოტა ეშინიან. აი ეგ ძალიან მაგარი რაღაცა თქვი, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს საკუთარ თავთან დარჩენის ეშინია. ეშინია იმიტომ რომ უნდა დაუპირისპირდეს კი არა, აღიქვას. უნდა აღიქვას საკუთარი თავი ბოლომდე. და ერთ-ერთი მიზეზია რატომაც სიმართლეც აშინებთ. აი სიმართლეც აშინებთ ხოლმე რა. აი მაგაზე რას ფიქრობ? საკუთარ თავთან გიყვარს დარჩენა? მაგაზე კითხვა არის, რომ ვინ ხარ, როცა მარტო ხარ. კი. როცა არავინ გიყურებს, არავინ გიყურებს. ზიგრიც კი არ გიყურებს. ხო, ზიგრი ყოველთვის გიყურებს თუ არა? როცა შიგნით არცის, ეხლა რანაირად უყურებ. შორიდანაც აქ მოვედი გელაო თუ რაღაცა. მაგას ჭირდება. ჩვენ გვჭირდება ზიგრი და შენ რომ ხვალ მოვედი გელა სიტყვის და მე მოვედი ვაჟას. კი ბატონო. ხო, ვინ ხარ მაშინ როცა არავინ არ გიყურებს. ხო. საინტერესო. ხარ თუ არა ის ვინც შენ ხარ და კმაყოფილი ხარ თუ არა და ზუსტად მაგ მომენტში ხვდები რომ რაღაცებით შეგიძლია რომ იყო ბედნიერი. მე პირადად ყოველ შემთხვევაში ეგრე ვარ და ეგ არის რომ პრობლემებს ყოველ შემთხვევაში მაგ დროს არ ვეძებ და ტკბობის მომენტია როცა ძალიან იშვიათად არის ალბათ ეგ როდესაც ხვდები რომ შეგიძლია რეტროსპექტიულად გადახედო რა გიკეთებია და ყოველ დღეს შენ თავს კითხე გააკეთა და იყო შენ თავის კმაყოფილი და მადლიერი პირველ რიგში რა. კი. მე მგონი აღიარა რომ წარმატებულია. ვაღიარებინეთ მე მგონი და ეს დიდი მიღწევა. ძალიან სასიამოვნო. მე მგონი ფსიქოლოგიური სეანსი. ჩვენ ფსიქოლოგიაში ვიჭრებით ხოლმე სერიოზულად. მე მგონი ახ ფსიქოლოგები თუ გვიყურებენ ცოტა ეჭვის თვალით გვიყურებენ ალბათ. მაგრამ ჩემი ფსიქოლოგიის გარეშე, ანუ მენეჯმენტზე თუ ვსაუბრობთ და ადამიანებს შორის ურთიერთობაზე თუ ვსაუბრობთ და მართვაზე და გადაწყვეტილებების მიღებაზე, ფსიქოლოგიის გარეშე არ გამოდის რა. ფსიქოლოგიის გარეშე არაფერი გამოდის. პრობლემა. აი, რომ არ არსებობდეს არანაირი პრობლემა, აბსოლუტურად. და რო გიწევდეს, რომ აუცილებლად პრობლემა უნდა მოიფიქრო. ამოცანა არა, აი პრობლემა უნდა მოიფიქრო. რა პრობლემას მოიფიქრე? დღეს მე მაინც მგონია, რომ ის კითხე რა კითხვები უნდა დაგესვა, ისეთ კითხვებს, არა. აი დაი შეიძლება რომ AI მოვიხმო პასუხის. კი ბატონო, კი ბატონო. ხო. დღეს არ მიკითხავს სხვათა შორის არაფერი AI-ისთვის. შენით. რა პრობლემას მოიფიქრო? ძალიან საინტერესო კითხვა. რა პრობლემას შექმნიდიან, მოიფიქრებდიან რაღაცა, აი პრობლემის რაღაცა ის რო იყოს რა, ინტელექტუალური თასკი რო იყოს, რომ შექმენი იდეალური პრობლემა თუ რაღაცა, ეგეთი ის რო იყოს. შექმენი იდეალური პრობლემა. რომელსაც პრობლემების გადაჭრაზე ორიენტირებული და შეიძლება იდეალური პრობლემა ალბათ ის არის, რომელიც არ მოიხსნება და მუდმივად პრობლემად დარჩება. ოკეი, როგორ პრობლემას შექმნიდი ეგეთს ან ვისთვის? რომ ვერ ამოიხსნა. ვერავის ვერ შევუქმნიდი ეგეთ პრობლემას, რომელიც ისევ ჩემ თავს გავწირავდი ეგეთი პრობლემისთვის და დაიყოს. რატო რასერჩი ამ შეთავს? თვითგანწირვა. რატო? ანუ ისეთი პრობლემა, რომელიც არასდროს არ ამოიხსნება და მუდმივად პრობლემა დარჩება, რატომ უნდა იყოს საყოველთაო? ჩემთან არ არის ეგ კითხვა.
რატომ არა? მე შევქმნიდი, რა ვიცი, ბევრ პრობლემას მოვიფიქრებდი ალბათ ეგეც, რომელსაც ვერ ამოხსნიდნენ. ხო, გეუბნები მავნე ხართ გოგე. ხო, მაგრამ ხო არ ვიფიქრებ და ხო არ ვაკეთებ, მაგრამ ჩემი აზრით მე შევქმნიდი ისეთ პრობლემებს, რომლების გამოსავალიც იქნებოდა ადამიანების განვითარება. ოღონდ აი რო არიციან და რო ვერ ხვდებიან და ვერ ახვედრებ ვერაფრით რა. აი ეგეთი მოსაზრება მაქვს, რომ ადამიანს ვერ დაეხმარები თუ თვითონ არ აღიარა, რომ პრობლემა აქვს. მე ისეთ პრობლემებს შევქმნიდი, რომლებიც მიიყვანდნენ აღიარებამდე, დაანახებდნენ თავის თავს შენ უფრო გინდა მკაფიოდ. თქვა რომ ღმერთი ხარ, სამყაროც ეგრე მუშაობს, ანუ რასაც ვერ ხედავ გიმატებს და ბოლოს ისე გიმატებს, რომ ხო და ანუ მაგ პროცესს დავაჩქარებდი, ესე ვთქვათ რა, ანუ ტიპი რო ვერ ხედავს 1 წელი, 5 წელი, 10 წელი და რაღაცა ისეთ პრობლემას მოვიფიქრებდი, რომელიც მალე დაანახებდა, რომ ანუ შენ აქამდე მაინც მიხვალ და აგერ ეხა შემოგილაწუნებ დღესვე სახეში და არ დაგეხარჯებათ 15 წელი და ეგეთ პრობლემას მოვიფიქრებდი, რომლის გამოსავალიც იქნებოდა თვით განვითარება, თუ გინდოდა თვითგან თუ მიხვიდოდი მაგამდე და თუ არ მიხვიდოდი, დარჩებოდით 15-20 წელიც და ბოლომდეც. ანუ გიორგი თუ სწორად მიხვდა იმას ამბობს, რომ უბიძგებდი მარტო დარჩენისკენ და ხშირი გადახარშვისკენ. აი კუნძულზე კუნძულზე რო რჩება ტიპი. სტარტაპი რო დაიწყო ეგეთი. შეიძლება ეგეთ სტარტაპის დაწყება, პატარა უილსონი გეყოლებოდა საჭირო პრობლემებს ასეთი ლოგო. არა, მაგარი საინტერესოა. დარჩი მარტო და აღმოაჩინე შენი თავი რა. შექმენი ერთი პრობლემა ორის ფასად ან რა. და ერთი პრობლემა და მიიღე რაღაც ძალიან იდეებში ვართ გადავარდნილები. მოდი შევაჯამოთ ჩვენი. დაგვაბრუნე სამყაროსთან. მე როგორც დამიწებული პიროვნება დაგაბრუნებთ მიწაზე. თქვენ კი დაფრინავთ უკვე ზიკერებით, მაგრამ მოკლედ შევაჯამოთ თუ დავაჯამოთ რანაირი სიტყვა. ჯამი ჭურჭელია. ბოლოსკენ წავიყვანოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი, რომელიც საინტერესო იყო ჩემი აზრით. და ბოლო კითხვის სახით რა დავუტოვოთ მანანას მანჩოს. გისმენთ. შექმენი პრობლემა. შექმენი პრობლემა. შექმენი ერთი პრობლემა და მიიღე მეორე საჩუქრ. ველოდები მაგას იქნებ მეორე დაუმატო. ერთისან შექმნას. მოკლედ, პრინციპში სად იქნები მაზეკ და ავტოინდუსტრია სად იქნება მაზეკ და ასე შემდეგ ყველაფერზე ვისაუბრეთ, მაგრამ სამომავლო პერსპექტივა რა დავტოვოთ მაინც შემაჯამებლად. როგორ ფიქრობ? ქართული ბაზრის რეალობაზეც ვილაპარაკეთ და ქართულ მომხმარებელსაც. რამდენი წელი არის შენი აზრით ის პერსპექტივა, რომელშიც ქართული ბაზარი, ქართული მომხმარებელი სრულად შეიძლება გადაეწყოს ელექტრომობილებზე? ახლოს არის. ახლოს არის. ხო, 10 არა. არავითარ შემთხვევაში და არა კომპანიის გადმოსახედიდან ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში. ძალიან სუბიექტური არის ეს ყველაფერი და ვფიქრობ, რომ ზუსტად ის გამოცდილება, რაზეც ვსაუბრობდით და საიდანაც დაიწყო ეს საუბარი, ეგ არის ამ ყველაფრის განმაპირობებელი და ის ადაპტაციის თემებიც რა. არ ვიცი, 5 წელში ალბათ სერიოზული სხვაობა იქნება პროპორციაში, როდესაც დავინახავთ, რომ შიგაწვის რა ვიცი ჰიბრიდული ავტომობილი თუ ელექტროავტომობილი და როდესაც ეს რაღაც შკალები მნიშვნელოვნად შეიცვლება, როცა დღეს მაგალითად დაახლოებით 24% არც კი არის ელექტროავტომობილებისა ჩვენი სრული საავტომობილო პარკისა საქართველოში. მაგდენი არის უკვე 24%. დაახლოებით 24% არის ელექტროავტომობილი. 100% გულისხმობდი ხო, როდის მივალთ 100%? ნუ 90 მაინც. ხო, 5 წელში მაგამდე მივალთ? 90%-ზე არ არის ამ შემთხვევაში საუბარი, მაგრამ როდესაც უკვე 50-დან დაიწყებს შკალა ცვლილებას და ეს იქნება ადამიანები, რომლებიც არა ერთხელ შეცვლიან, არამედ სრულად გადაჭდებიან და მათი ყოფა ცხოვრება და ზოგადად ყველაფერი დაუკავშირდება ელექტროს, იქნება ეგ ვარიანტი. მაგიტომაც ვამბობდი, რომ ეს არა რევოლუციური, არამედ ევოლუციური და ეს ევოლუცია უკვე კართან არის.
5 წელს მერე დავპატიჟოთ კიდე მანჩა პოდკასტში, მოდი ზიკერით და I am here. ჩვენ ყველა ელექტრომობილით მოვდივართ 5 წლის მერე რა. აუცილებლად დავპატიჟოთ. წინასწები არ დავაგვია. წინა სტუმარს უთხარით, რომ 150 წლის მერე დაგირეკავთ, ხო? მანჩას 5 წლის მერე ურეკავთ. ხედავ რამხელა სხვაობა, ანუ მაინც მიწიერი ინდუსტრია რა ეს. ხედა, შენ რას ფიქრობ? რამდენი ხანი დაჭირდება? როგორც მომხმარებლის განმასახები. მე არა ვარ ეგრე ოპტიმისტურად განწყობილი როგორც შენ. შენ ამბობ რომ 50-50 იქნება 5 წელში. ჩემი აზრით 5 წელში იქნება აი მაქსიმუმ 40-60. და ალბათ 10 წელი დაჭირდება იმას რომ გადა 50-ს ასწდეს რა, აი რაღაცა მე უფრო ესე ვუყურებ. საქართველოს შემთხვევაში. ოკეი. იმიტომ რომ არა იმიტომ რომ ელექტრომობილებზე გადასვლა ზოგადად იმდენად რთულად ნაცვლდება ჩვენთან ძველი ავტომობილები ისედაც შიგაწვის ძრავიანი თვეც რა რასაც უყურებ long term-ში რა წლიდან წლამდე ძველი ავტომობილებიც იმდენად ნელა ნაცვლდება რომ რავი ეს ერთბაშად ყველა ელექტროზე მე უფრო ნაკლებს ვიტყოდი 1/13-ს ვიტყოდი დაახლოებით 10 წელში 5-ში შენ ყველაზე პესიმისტი გამოდექი ჩვენ შორის რა ვქნა მე ნახოთ თუმცა შავი გედის თეორიის გათვალისწინებით you never know ნახოთ ანუ ასევე მნიშვნელოვანია რა სექტორებში ანუ ზოგადად ანუ ხა მე ვიცი რომ ტაქსები მაგალითად რაღაც ინდუსტრიებში ძალიან აქტიურად ხდება ჩანაცვლება, იმიტომ რომ საჭიროება იმხელა არის, რომ აუ მე მომწონს სხვათა შორის ტაქს რო ვიძახებ, სუბუთითება ელექტროს და ზმოგრიალდება ხოლმე. მეც მომწონს, მაგრამ ამ ეგ არის დამოკიდებული, ანუ ჩემი აზრით 5 წელიწადში რომ მართლა მაგდენი ცვლილება მაგხელა ცვლილება გქონდეს, ჩემი აზრით რეგულაციებიც უნდა წამოვიდეს რაღაცა ძალიან აქტიურად, იმიტომ რომ ანუ ერთი ხა არის განბაჟების თემა და რაღაც შეღავათები არის, მაგრამ 5 წელი მაინც უფრო ისეთი მგონია რა. ნუ ეხა კაი შეღავათები აქვს ისედაც. ხო, მაგრამ ჩვენთან სამომხმარებლო კულტურა ხო არ არის ახალი ავტომანქანის ценტრიდან გამოყვანის. ზოგადად მაგის კულტურა ჯერ არ გვაქვს და მაგის ეკონომიკაზე ჯერ არ გვაქვს. რატო ტესლებიც ჩამოყავთ მეორადები ხო. არ არის. მან თემა უფრო მაინც ინფრასტრუქტურულია რა საბოლოო ჯამში და აი მე რასაც ვამბობდი რა ექსპლუატაციის ანუ რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს ჩემი აზრით რომ ადამიანებმა დაინახო რამდენი ხანი ძლებს ტესლა რამდენი ხანი ძლებს ეს ელექტრომობილი რომ თქვა რომ ნუ 10 წელი 15 წელი თუ ძლებს ოკეია რა მაშინ ჩვეულებრივი მანქანას ეგრე ძლებ. კი, მაგრამ მე პესიმისტური არ ვარ ინფრასტრუქტურის გამო ან რაღაცა იმპორტის სისწრაფის ან რაღაცის გამო მე ვარ პესიმისტური ჩვენ სამშორის ყველაზე მეტად იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ მომხმარებლის მაინდსეტი არ დაეწევა მაგას ან მომხმარებელი თვითონ არ გადაერთვება ელექტროს მაინდსეტზე რა და იმიტომ რომ რატო 7 ლარი თუ არ იხა და საწვავში ისე ხო მაგრამ ემოციური ღირებულება აქვს ბევრ რაღაცას მომხმარებლისთვის და ძველი ჩვევები მაგრამ ეგ იმ შემთხვევაში ემოციური თუ სტატუსური ეს მანქანა ანუ მაღალ შემოსავლიან ადამიანზე ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში რადგან ზვირად ღირებულ შიგაწვის ძრავიან ავტომობილს თუ ყიდულობს მაგრამ მასობრივ მოხმარებაში რატო არა რა ჩემი აზრით 10 წელი ძალიან ნორმალია. თუმცა გავიხსენოთ თუ იქნებიან 10 წელში ჩვენი ძირითადი მოხმარებლები. თაობა ზეტი, რომელიც დღეს უკვე ძალიან აქტიურად და ძალიან განსხვავდება ჩვენი ხედვებისგან და ტექნოლოგიებზე გაზრდილი თაობაა და შესაბამისად ძალიან დიდი გავლენა. უნდა რომ მანქანა არ დაიფოკოს და ჩაირთას. კი, სხვათა შორის წელს დაიბადა თაობა ბეტა უკვე. ალფას მერე რა. საინტერესოა რას გვიმზადებს მომავალი. ჯერ ალფა რა არის, მე ისიც ვერ გავიგე, ჩემი შვილი ალფა. ჯერ ვაქვიშდები. აუ, და ალბათ ეგ იქნება ძალიან დიდი განმაპირობებელი ფაქტორი, რომ ტექნოლოგიებთან სიახლოვე, განსხვავებული ხედვა, ფლობის ნაწილი, რაც ჩვენი თაობისგან და ზოგადად წინა თაობებისგან განსხვავებით ძალიან განსხვავებული აქვს შესაბამისად. ეგ იმთან წაყვებიან თუ არა? ისე ჩემი აზრით მართვის მოწმობის გამოცდას უნდა შეიცვალოს ელექტრომობილებზე გადაჯდომასთან ერთად. არა? მაინც რატო? იმიტომ რომ სხვანაირი მართვის ტიპია რა, ელექტრომობილი ან ჯერ ერთი ავტომატური მართვაც შეუძლია, რაღაცა სხვანაირი ტიპაჟია.
სხვანაირად ურთიერთქმედებ მანქანასთან ელექტრომობილის შემთხვევაში, ვიდრე თუმცა წესები იგივე რჩება. არა, ცხადია, მაგრამ იქ მაგალითად ის თხოთან გეხმარება რაღაც საფრთხეების იდენტიფიცირებაში და რასაც ვთქვათ გეხმარება. ოღონდ არ განსაზღვრავს შენს. თან არ ხო, ეგ მაგარი პოინტია. ანუ გზადაგზა შევა ეგეც ევოლუცირდეს. გზადაგზა რა მაგარი სიტყვა იყო როგორ. მაზეკ. მადლობა. დიდი მადლობა, ნამდვილად ძალიან საინტერესო იყო და რაღაც ანუ მე პირადად არ მქონია გამოცდილება ამ თემაზე საუბრის. ანუ ძალიან მიყვარს ავტოინდუსტრია და რაღაცა არ მქონია შესაძლებლობა რომ ან რაღაცა ტელევიზიის წლებში რაღაც საჯაროდ მესაუბრა ამაზე ან რაღაც კომპეტენტურ ადამიანთან და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. პირიქით, მადლობა და საინტერესო იყო. მადლობა თქვენ. წარმატებებს გისურვებთ, კიდევ უფრო მეც. და უფრო მეტ აღიარებას წარმატებების. ამით დღეს მოდი შენ დაასრულე, რადგან მე დავიწყე. კაი, დასასრული. არა, მოკლედ ძალიან მაგარი ეპიზოდი გქონდა და ძალიან მალე მაზეკ დაგიბრუნდებით და უკვე საინტერესოა შემდეგ სტუმარს რას ვეთქვით, რამდენ წელში დაგიკავშირდებით და რამდენ წელში მოგიწევთ, იმიტომ რომ წინა იყო 150, დღეს იყო 5 წლის შემდეგ და ვნახოთ მომავალი რას გვიმზადებს და გვპირდება. აბა მომავალ შეხვედრამდე მაზეკ.